აუჩიაური სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების ექსპერტი დღევანდელ შეხვედრას ჩავატარებ მე და დამეხმარება ეკა წირვავა, ესევე სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების ექსპერტი. დღევანდელი ჩვენი თემა, ეხავე გავაზიარებ ჩემს კუბა, ვიდრე გააზიარებ, ვეტყვი ჩვენს მსმენელებს, რომ ასე დავგეგმოთ. ჯობს ბუბამ წაიყვანოს თავის პრეზენტაცია, ჩვენ გამოვრთოთ მიკროფონები და რაღაც ეტაპის მერე ალბათ გაჩნდება ასეთ ფანჯარა პატარა, უფრო სწორად დრო, რომ ან შეკითხვები დასვათ, ან რაიმე კომენტარები გააკეთოთ, ან თქვათ პრეზენტაციის ბოლოსთვის შემოვინახოთ ეს ჩვენი შეკითხვები. იცი რა, მე ვფიქრობ, რომ აი დავუშვათ რაღაცა ეტაპს, რომ მოგრჩები აი ჩემ სათქმელს ერთ-ერთს, ხო? მე აუცილებლად დავსვამ შეკითხვას, რამდენად გასაგებია, იმიტომ რომ 2 საათის მერე შეიძლება ან თქვენ არ გახსოვდეთ, ან უკვე რაღაც გასული იყოს ის საკითხი და ასე რომ შუალედებში მე ამ შეკითხვას დავსვამ და ამის საშუალებაც მოგეცემათ, რომ მე მინდა რომ ეს შეხვედრა მაქსიმალურად ინფორმატიული იყოს და ყველაფერი ცხადი იყოს. დარწმუნებული ვარ, რომ უმრავლესობა თქვენგანისთვის აქ ახალი არაფერი არ იქნება, მაგრამ მაინც ერთგვარი რაღაცნაირად შეჯამება და საერთო სურათის დანახვაში ვეცდები, რომ დაგეხმაროთ ამ ჩვენი დღევანდელი შეხვედრით. მოგეთ, დღევანდელი ჩვენი შეხვედრის თემა არის სასკოლო კურიკულუმის რაობა და თემის დაგეგმვის პრინციპები. იმიტომ რომ თითოეულ თქვენგანს დარწმუნებული ვარ, რომ სკოლაში უკვე გიხდებათ ამ კურიკულუმის შედგენა და ძალიან ბევრი შეკითხვა შემოდის ხოლმე, რომ აი განსაკუთრებით თუ სხვა კათედრებს ან სხვა საგნის კოლეგებთან ხდება ამ ინფორმაციის გაცვლა, რაღაცა ხშირად არის ხოლმე აცდენები თვითონ საგნის სპეციფიკიდან გამომდინარე და ამიტომ ჩვენ რაღაცნაირად დღეს შევეცადოთ, რომ ყველაფერი დავალაგოთ, რა გვექნება გასაკეთებელი, რისთვის რა ხდება და რა ფორმით ვთხოვენ ამ დოკუმენტაციას და თვითონ თემის დაგეგმას. მოკლედ, მთლიანობაში რამოდენიმე ჩემი პირველი სლაიდი შეეხება მიკროფონები, რომ გამოვრთოთ თუ შეიძლება. შეეხება უფრო ზოგადი სურათის დანახვას, არ შეგეშინდეთ და მე აი ამ ზოგადი სურათის დანახვის შემდეგ უკვე ჩავალთ უფრო დეტალებში და კონკრეტიკაში. ეხლა რა არის საერთოდ ჩვენი კურიკულუმი და კურიკულუმის განვითარების რა ეტაპები არის? აი მთლიანი ციკლი რო დავინახოთ, რისი გაკეთება უწევს მასწავლებელს, ხო? პირველ რიგში ეს არის კურიკულუმის შემუშავება. დღეს სწორედ აი ამ პუნქტზე გვექნება მთავარი აქცენტი. რა თქმა უნდა, კურიკულუმის შემუშავების შემდეგ ხდება კურიკულუმის დანერგვა, ანუ ამის სკოლაში შეტანა და სასწავლო პროცესის წარმართვა ჩვენ მიერ შემუშავებული კურიკულუმის საფუძველზე. შემდეგ ხდება მონიტორინგი და შეფასება. ეს არის როგორც მოსწავლეების მიღწევების შეფასება, ისე საკუთარი საქმიანობის შეფასებაც. და ამის შემდეგ, აი ამ შეფასების საფუძველზე ხდება ამ ჩვენი კურიკულუმის გადასინჯვა და რევიზია. იმიტომ რომ მე დავუშვათ წლის დასაწყისში, რომ შევადგინე ეს კურიკულუმი, დავგეგმე ეს კომპლექსური დავალებები, გარკვეული აქტივობები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ეს არის ერთი, რომ ეს რაღაცა გეგმა არის, რომელიც თუ არ გამოვცადე რეალურად, რა მუშაობს, რა არ მუშაობს, რა იყო ეფექტური, რას შევცვლიდი და ასე შემდეგ, და ამას მასწავლებელი მხოლოდ დანერგვის და სასწავლო პროცესის წარმართვის მომენტში თუ აღმოაჩენს, სხვა შემთხვევაში ეს არის უბრალოდ ქაღალდზე დაწერილი დოკუმენტი, ხო? და აი ამ საკუთარ პრაქტიკაზე დაკვირვების საფუძველზე მასწავლებელი ცვლის, რომ ამ დავალებამ ესე იმუშავა, ამ დავალებისთვის ჯობდა, აი ეს აქტივობები უფრო ეფექტური იქნებოდა,
ეს სამი ზნეცნებები და ქვეცნებები, რომელიც მე გადავწყვიტე, რომ დამემუშავებინა, თურმე ერთი ორი ქვეცნება საერთოდ არ აქტიურდება და არ ყოფილა აქ საჭირო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ეს არის ერთი მთლიანი ციკლი, შემუშავება, დანერგვა, შემდეგ მონიტორინგი, შეფასება, გადასინჯვა და რევიზია და ამ ციკლს გადის კურიკულუმი მუდმივად. Ეხა აი ამ ციკლის თვითონ უფრო დეტალურად რო შევხედოთ, რა ხდება ამ შემთხვევაში, ხო? აი მაგალითად, პირველი ეტაპი შემუშავება, რაზეც დღეს გვექნება ძირითადი აქცენტი. რა არის აი საქმიანობების თვალსაზრისით რასაკეთებს მასწავლებელი? ანუ მომდევნო წლის თემატურ მატრიცებზე მუშაობს. Da, როგორ მუშაობს ამ თემატურ მატრიცებზე? Რა ინსტრუმენტებს იყენებს ამისთვის? Აი რა დაეხმარება, რომ შეადგინოს თემატური მატრიცა? Რა თქმა უნდა, აი ეს ამ მეორე გრაფაშია ჩამოთვლილი. პირველ რიგში ეს არის სტანდარტი, ეს არის სახელმძღვანელო, ეს არის ესეგეს გზამკვლევი, კიდე სხვადასხვა დაგეგმის ინსტრუმენტები და რა თქმა უნდა, კათედრის სკოლის მიერ წინა წელს შემუშავებული რეკომენდაციები თუ დანერგვის პირველი წელი არ არის. ეხა დანერგვის მომენტში რასაკეთებს საქმიანობები რა არის ჩვენი, ხო? თემატური მატრიცების განხორციელება, პროცესში აქტივობების საფუძველზე მიმდინარე შეფასების ჩატარება, უკუგება, მონაცემების შეგროვება, დიფერენცირება დავალებების აქტივობების, კომპლექსური დავალების ტაქსონომიის შეფასება. Ამ შემთხვევაში ინსტრუმენტები არის თემატური მატრიცები, მიმდინარე შეფასების ინსტრუმენტები, აქტივობები, უკუკავშირის ფორმები, დიფერენცირებული აქტივობების, სწავლის შედეგების ტაქსონომია, პედაგოგიკური პრაქტიკის რეფლექსია და ასე შემდეგ. მონიტორინგი და შეფასება, ანუ რასაკეთებს ამ დროს მასწავლებელი? რეფლექსია პროცესზე, სემესტრული შუალედური მონაცემების ანალიზი და ინტერვენციების დაგეგვა და რეკომენდაციების შემუშავება და ბოლოს გადასინჯვა და რევიზია არის რეკომენდაციების საფუძველზე მატრიცების გადასინჯვა. ეხა ამ ინსტრუმენტების წაკითხვას ამწუთას აღარ მინდა ამაზე დროის დახარჯვა, ანუ მე მინდოდა რომ მთლიანობაში შეგვეხედა აი ამ პროცესში, კურიკულუმის განვითარების პროცესში ჩვენ რა საქმიანობების განხორციელება გვიწევს. ეს ზეთხედიდან რო დავინახოთ ჩვენი საქმიანობა უფრო შორი ხედიდან. ეხლა აი როგორ გავცეთ აი ამ შეკითხვებს პასუხი? აი როგორ დავგეგმო სასწავლო პროცესი? როგორ შევქმნა სასკოლო კურიკულუმი? როგორ ხდება სასკოლო კურიკულუმის განვითარება? ეხლა ისევ შეგახედებთ მე თქვენ ზეთხედიდან რა არის ეს სასკოლო კურიკულუმი, თავფურცელის ნიმუში ქვია ამას, უბრალოდ დავათვალიეროთ ეს რა არის და თემატური მატრიცები დარწმუნებული ვარ, ნანახი გაქვთ და ნამუშევარიც გაქვთ ამაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ შევხედოთ ეს რა არის. ანუ სასკოლო კურიკულუმი რა ხდება ახლა ამ შემთხვევაში? გვაქვს აი ესეთი ცხრილი, რომელსაც მასწავლებელი წლის დასაწყისში ადგენს, მითითებულია ხა აქ ხედავთ საგანს, მითითებულია კლასი და ჩვენ შემთხვევაში, ჩვენი საგნის შემთხვევაში თემატური ბლოკები. ამ ყველაფერზე დეტალურად ვისაუბრებ, უბრალოდ ეხლა რომ შევხედოთ როგორ გამოიყურება ეს ცხრილი და რა კომპონენტებისგან შედგება. მაგალითად, თემატური ბლოკი გარემო და ხელოვნება, რომელიც შეიძლება შედგებოდეს რამოდენიმე თემისგან. მიკროფონები რო გამოცოთ, ხო? უბა, უკაცრავად იქნებ ცოტა გაზარდო დოკუმენტი. ითხოვეს ცოტა. ეხავე და შენ იქნებ მიკროფონი გავუტიშო. ხო, ეხლა ავიღეთ თემატური ბლოკი, მე მგონი კარგად ჩანს უკვე. ვთქვათ გარემო და ხელოვნება, თემა 1, თემა 2 და ასე შემდეგ. შემდეგ თემატური ბლოკი ადამიანის ხელოვნებაში, თემა 3, 4 და რაღაც. ანუ ვნომრავთ მთლიანად წლის განმავლობაში რამდენ თემასაც ვაკეთებთ.
ამ შემთხვევაში მისათითებელი არის ძირითადი საკითხი, საკითხები, რომელიც ამ თემაში მუშავდება. ამას შევეხებით მერე უკვე რას ნიშნავს ეს საკითხი. შემდეგ ძირითადი კონტექსტ მაგალითი, შემდეგ კომპლექსური დავალების იდეა, პირობა, შემდეგ ის სამიზნეცნება და ქვეცნებები, რომელიც ამ დავალებაში მუშავდება და სასწავლო რესურსები. ანუ აი ამ გრაფაში, რომელიც ახლა ცარიელია, უნდა შეივსოს ეს ყველაფერი. შემდეგ მეორე თემაში იგივე, აი მაგალითად თემატურ ბლოკში გარემო და ხელოვნება, თქვათ ავიღოთ პირველი თემა ხელოვნება ჩვენ გარშემო და ამისთვის საზღურავთ იმ კომპონენტებს, რაც მითითებულია ცისფერ ზოლში. მეორე თემა შეიძლება იყოს მრავალფეროვანი სამყარო, ესევე საზღურავთ აქა. შემდეგ თემატური ბლოკი ადამიანი ხელოვნებაში და აი ამ შემთხვევაში უბრალოდ ჩავსვით კონკრეტული მაგალითები, რომლის მატრიცასაც დღეს შემდეგ უფრო დეტალურად განვიხილავთ. ანუ აიხა რო შევხედოთ აი ამ ფურცელს, ცხრილი არის სულ აი ესეთი. ეს არის, რო წარმოიდგინოთ მთელი წლის თქვენი გეგმა და აი ეს გეგმა შედგება აი ამ კომპონენტებისგან. მაგალითად, კონკრეტულად რომ განვიხილოთ ერთი მაგალითი, მაგალითად მესამე თემის, მეორე თემატური ბლოკის ადამიანი ხელოვნებაში მესამე თემის რა არის? მაგალითად ადამიანი ეპოქის სახე, ეს ერთ-ერთი სახელმძღვანელოს მაგალითზე გვაქვს აღებული. ძირითადი საკითხი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს მხატვრულ გამომსახველობითი საშუალებებისა და ხერხების თავისებურება, მათი განმაპირობებელი ფაქტორები სხვადასხვა ეპოქის ხელოვნების ნიმუშებში გამოსახულ ადამიანთა მხატვრულ სახეებში. ესე იგი, მხატვრულ გამომსახველობით საშუალებებს და ხერხების თავისებურება და რამ განაპირობა, აი ეს თავისებურება იმ ფაქტორების განხილვა სხვადასხვა ეპოქის ხელოვნების ნიმუშებში გამოსახულ ადამიანთა მხატვრულ სახეებში. აი ამ საკითხში ჩანს რა კუთხით მუშავდება, დაუშვათ აი ეს ჩვენი სამიზნეცნებები ამ თემაში, ადამიანი ეპოქის სახე. რა შეიძლება იყოს, რას ვეძახით ახლა კონტექსტ მაგალითებს. ახლა ვისაც შეხება ქონიათ ამ კონტექსტ მაგალითს, რაღაც ეტაპზე ვეძახთ кейს, მაგრამ ნუ ამ წუთას არ აქვს მნიშვნელობა ახლა რას უწოდებთ. ყოველ შემთხვევაში მასწავლებელს წინასწარ რაღაცნაირად უკვე განსაზღვრული უნდა ქონდეს რა კონტექსტის, აი რა მაგალითის საფუძველზე უნდა ამ თემაში ამ საკითხის დამუშავება. ნუ ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს, ხო? სხვა რამეც შეიძლება იყოს, მაგრამ ნუ აი ამ შემთხვევაში ესეა. სხვადასხვა ეპოქაში შექმნილი პორტრეტები ადამიანთა გამოსახულებები. ეხლა ჩვენ საგანში სწავლება ყოველთვის ხდება ხელოვნების ნიმუშების ჩვენებით, შედარებით, ანალიზით, სხვანაირად ჩვენთან ვიზუალური ხელოვნება და ამის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია. შეიძლება ეს კონტექსტ მაგალითი რაღაცა ამბავი და სიტუაციაც კი იყოს. ანუ ის მაგალითი, რაც მოსწავლეს დაეხმარება აი ამ კომპლექსურ დავალებაზე, უკეთ კომპლექსურ დავალების უკეთ გააზრებაში, მოტივაციის ამაღლებაში, დაინტერესებაში. ანუ ეს მოკლედ ამ შემთხვევაში ეს არის სხვადასხვა ეპოქაში შექმნილი პორტრეტები ადამიანთა გამოსახულებები. მე მგონი ძალიან ნათელია და არაფერი ისეთ რთული ამაში არ არის. დავალების პირობა ამ შემთხვევაში უფრო კომპაქტურად და მოკლედ არის წარმოდგენილი, ფაქტიურად იდეის დონეზეა. შერჩეული ეპოქის პორტრეტების ადამიანის გამოსახულებების შედარებითი მხატვრული ანალიზი წარმოადგინე კომპიუტერული პროგრამის საშუალებით. ოღონდ ეს არ ჩათვალოთ, რომ სრული პირობა, უბრალოდ ამ ცხრილში იწერება დავალების იდეა ან შემოკლებული ვარიანტი, იმიტომ რომ მთელი წლის რუკა წარმოვიდგინოთ, რას ვაკეთებ მე ამ თემაში.
შემდეგ გრაფაში წარმოდგენილია, რა თქმა უნდა, ის სამიზნეცნებები და ქვეცნებები, რომელიც ამ თემაში უნდა დამუშავდეს ამ საკითხზე მუშაობის დროს, ამ მაგალითების ჩვენები და შემდეგ დაგვირგვინდება, რა თქმა უნდა, ამ დავალების შესრულებით. Და შემდეგ მასწავლებელს განსაზღვრული აქვს კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისთვის საჭირო რესურსები. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა ეპოქის პორტრეტები, ადამიანთა გამოსახულებებია, როგორც აქ ვიწერია, ხო? სახელმძღვანელოს რაღაც კონკრეტული გვერდები, კიდე რაღაცა დამატებითი რესურსები. ანუ წარმოიდგინეთ მთელი თემა, რომელიც შეიძლება ხორციელდებოდეს ორი კვირა, სამი კვირა თუ რაღაცა, აი ამ ერთ პატარა იმაში, რა ქვია, სვეტებშია მოცემული. შემდეგ მოდის ვთქვათ მეოთხე თემა, რაღაცა ადამიანი გარე სამყაროში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ეს არა გვაქვს შევსებული. შემდეგ მოდის სხვა ბლოკი, უკვე საზოგადოება და ხელოვნება, იმაში თემა 5 და აქაც უბრალოდ დღეს შეგვიძლია განვიხილოთ მეორე მატრიცაც და იმ მატრიცის ნიმუშიც არის, აი თემა ხელოვნება, ემოციური მეხსიერება, ძირითადი საკითხი, აქ შეიძლება იყოს ხელოვნების ნიმუშების ემოციური მეხსიერება, როგორც საზოგადოების რეაგირების გამოწვევის ერთ-ერთი საშუალება. ანუ საზოგადოების რეაგირების ერთ-ერთი საშუალება. ძირითადი კონტექსტის მაგალითი შეიძლება იყოს სხვადასხვა მიზნით შექმნილი პოსტერის აფიშების ნიმუშები. კომპლექსური დავალება შეიძლება იყოს გააკეთე შენთვის სასურველი თეატრალური, საოპერო, საბალეტო სპექტაკლის, კინოფილმის, მულტფილმის ან რაიმე სხვა ღონისძიების პოსტერი, გაიხსენე როგორ გამოიხატება სხვადასხვა ეპოქის ხელოვნების ნიმუშებში კაცობრიობის ემოციური და სიმბოლური მეხსიერება და როგორ შეიძლება ამ გამოცდილების თანამედროვე საზოგადოების კულტურულ და ყოფით ცხოვრებაში გამოყენება. აქ ჩამოთვლილი არის, ეხლა აღარ დავაზუსტებ, ის სამიზნეცნებები და ქვეცნებები, რომლებიც ამ თემაში, ამ საკითხის შესწავლისას მუშავდება და ნუ ეხლა აქ სასწავლო რესურსები აღარ მიმითითებია. ანუ სასწავლო რესურსის თვითონ ტიპოლოგია აქ საკმაოდ ნათლად მეტყველებს, რა ტიპის რესურსები შეიძლება შიგ ჩაწეროთ. თვალსაჩინოება, სახელმძღვანელო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ეს არის მთელი კურიკულუმი, ანუ მთელი წლისთვის მასწავლებელი ადგენს აი ესეთ ცხრილს. ამის მერე ხდება უკვე თითეული აი ამ თემის, აი ამ თითეულ თემისთვის მატრიცების შედგენა. ეს მატრიცა ალბათ იცით უკვე როგორც გამოიყურება. თავში ვუთითებთ ბლოკი, კლასი, ბლოკი, თემა, საათების სავარაუდო რაოდენობა, თემასთან დაკავშირებული მკვიდრი წარმოდგენები, რომელიც ძალიან ძალიან აუცილებელია იმის გამო, რომ თუ კი ჩვენ ავარჩიეთ თემა და გადავედით აი ამ ტიპის სწავლებაზე, რომ თემატური ბლოკები სავალდებულოა და თემატური ბლოკის შიგნით თემებს ვასწავლით, აუცილებელია იყოს განსაზღვრული ამ თემას რისთვის ვასწავლი. ანუ რაღაცა განზოგადებები თემის ფარგლებში, აი შინაარსის ჩარჩო, რაღაც არეალი, ის რაც მინდა დარჩეს ამ თემის გავლის მერე, რისთვის ვასწავლი მე ამ თემას. ეს არის მკვიდრი წარმოდგენები. ეს თუ არ არის განსაზღვრული, მაშინ ისევ ჰაერში ვრჩებით. აი გაუგებარია, საიდან მოვიდა ეს ქვეცნებები, რა თმინდა ეს თემა, ისევ რაღაცა ეს დანაწევრებული სწავლება წავა. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ კვიდრ წარმოდგენებს, რომელიც მასწავლებელს აი პირდაპირ რუკ იმას ავითუდებს, ძალიან კაფიოდ იცის თითეულ გაკვეთილზე, რასაც არ უნდა აკეთებდეს საბოლოო ჯამში, რისთვის ასწავლის ამ თემას. აქ აი ეს განსაზღვრული არის, მოცემული არის ის სამიზნეცნებები და ქვეცნებები, რომელიც ამ თემის შესწავლისას უნდა დამუშავდეს. საკითხი, საკვანძო შეკითხვები, ამას მე დეტალურად გავივლით. თვითონ უკვე
კომპლექსური დავალების პირობა, აქვე მოცემული არის დიფერენცირების მაგალითები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ კლასში შეიძლება ყავდეს სხვადასხვა მზაობის მოსწავლეები და საჭიროა, რომ ჰქონდეს სათადარიგო ერთი-ორი ვარიანტი აი ამ კომპლექსური დავალების გამარტივების, ადაპტირების და ასე შემდეგ. მარცხენა სვეტში მოცემული არის სამიზნეცნებები და მათი მკვიდრი წარმოდგენები, ანუ არ უნდა აგვერიოს თემის მკვიდრი წარმოდგენები, ეს არის თემის კონტექსტის მკვიდრი წარმოდგენები, ანუ აქ ჩანს თემას ისთვის ვასწავლე. და აქ კიდე ჩანს თვითონ სამიზნეცნების რა მკვიდრი წარმოდგენა მინდა დარჩეს სამიზნეცნების შესწავლის პროცესში. ანუ აი აქ თუ მაქვს მე კომპლექსური დავალების პირობა, აქ უკვე მოცემული მაქვს შეფასების კრიტერიუმები. თქვენ იცით, რომ ქუდის ქვეშ ხდება ეს, რომ ნაშრომში პრეზენტაციისას ხაზგასმით წარმოაჩინე და აქ კონკრეტდება უკვე რაზე კეთდება აქცენტი, ანუ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დავალების პირობაშიც წერია, მაგრამ აქ კიდე უფრო ვუზუსტებთ, რომ წარდგენისას რაზე უნდა ისაუბროს მოსწავლემ და ეს რაში გვჭირდება ჩვენ. იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ხელოვნებაში ხო ნებისმიერი ნამუშევარი შეიძლება იყოს შედევრის ტოლფასი, მაგრამ ჩვენი სასწავლო ამოცანა ცოტათი სხვა არის, ხო? ჩვენი ამოცანა არის, რომ გავიდეთ სტანდარტის შედეგებზე, დავამუშაოთ სამიზნეცნებები რაღაც გარკვეული თემის კონტექსტში. ამიტომ ის, რაც მე დავავალე და აი აქ ეს სამიზნეცნებები, რაც მაქვს დამუშავებული მთელი ამ თემის ფარგლებში და ამის შესამოწმებლად მინდა მე, რომ ეს კომპლექსური დავალება კომპლექსურად შემისრულოს, როდესაც წარადგენს და ისაუბრებს ამ ყველაფერზე, მე დავრწმუნდები, რომ ეს არის გააზრებული და ამა თუ იმ სამიზნეცნების მახასიათებელია, თუ მდგენელი, თუ თვითონ მახასიათებელი, რასაც ქვია სამიზნეცნების, მოსწავლეს არ გააზრებული. ეხლა თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ჩვენ ძალიან ცოტა საათები გვაქვს და არანაირად ნამუშევრის შექმნისას ვერანაირად ვერ გვექნება იმაზე პრეტენზია, რომ რაღაცა მაღალ მხატვრულ დონეზე შეიძლება მოსწავლეებს მოთხოვოთ ნამუშევრის შექმნა, ხო? ამას ძალიან ბევრი საათი ჭირდება და სპეცსკოლა ჭირდება. მაგრამ ის, რომ დაუშვათ ფერის მახასიათებელი, ხაზის მახასიათებელი ან თუნდაც სტატიკა, დინამიკა, ნებისმიერი სხვა სამიზნეცნების ქვეცნება გააზრებულად, რაღაცა მხატვრული ამოცანის გადასაჭრელად გამოიყენოს ნამუშევარში, არა მაღალ მხატვრულ დონეზე, არამედ გააზრებულად, ეგ არის ჩვენი ამოცანა. ეს ნიშნავს, რომ თვითონაც შეუძლია ამის გამოყენება და სხვის ნამუშევრის ანალიზის დროსაც შეუძლია უკვე ამ მხატვრულ გამოსახველობით საშუალებებზე, ხერხებზე და სხვა სამიზნე ცნებებზე უკვე გააზრებულად საუბარი და ანალიზი. შუა სვეტში მოცემული არის აი ეს არის ზოგადი კრიტერიუმები, შეფასების ზოგადი კრიტერიუმები არის, რომელშიც თქვენ ამოიკითხავთ, დაინახავთ კავშირს სტანდარტის შედეგებთან და აი ეს ცისფერი გრაფიკები, სვეტები არის უბრალოდ იმისთვის, რომ მასწავლებელს სულ ჰქონდეს ხედველობის არეში ის, რომ მე რაღაცა კონკრეტული ამოცანა დავისახე კონკრეტულ კომპლექსურ დავალებაში, სინამდვილეში მინდა საბოლოოდ რომ აი აქ მივიყვანო. და აი ეს შეფასების კრიტერიუმები უკვე აი აქ კონკრეტდება კონკრეტულ დავალებაში. ანუ ეს უბრალოდ მასწავლებლისთვის დამხმარე
გრაფებია, აქ მასწავლებელი არაფერს არ ცვლის. Убралот რაღაცა ხარაჩოსავით არის რომ დაგეგმის პროცესში მას ეს ყველაფერი გამოადგეს. Ანუ ეს არის მასწავლებელმა დაგეგმა ეს ყველაფერი და ეხლა რას შვებით? Როგორ ვახორციელებთ ამას ყველაფერს, ხო? Განსაზღვრა თემა, მკვიდრი წარმოდგენები, განსაზღვრა რას ამიზნე ცნებას ქვეცნებებზე მუშაობს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და მერე უკვე აი ამ ნაწილში, მატრიცის ამ ნაწილში ხდება კომპლექსური დავალების განხორციელება და მოცემული არის აქ ეტაპები, რომელსაც უფრო დეტალურად განვიხილავთ ცოტა ხანში. Ეხლა ეს უბრალოდ შეგახედეთ აი ამ ორ დოკუმენტს. Gaviaret, anu curriculumis განვითარების ციკლი, განვიხილეთ კონკრეტული მაგალითები და ეხა მოდი წარმოვიდგინოთ, რომ უკვე გეგმავთ აი ამ ყველაფერს და რა უნდა გავითვალისწინოთ, რა უნდა ვიცოდეთ ამისათვის, ხო? Კიდე ერთი ცოტა ზეთხედიდან შევხედოთ ამ ყველაფერს. Რატომ ეძახიან მაგალითად ამ კომპლექსურ დავალებებს რატომ აქვს შუალედური სასწავლო მიზნის სტატუსი? ეს ხომ თლიან რუკაზე უნდა დავინახოთ ჩვენ, ხო? Ანუ რა გვაქვს სკოლაში ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში რა მიზნები აქვს, ხო? ზოგად განათლების მიზნები რა არის? Ეს არის ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები, იცით თქვენ. Შემდეგ მოდის საგნისწავლების მიზნები და აი ამ ზოგადი განათლების ეროვნული მიზნებისთვის მიზნის მისაღწევა თითოეულ საგანს საკუთარი წვლილი შეაქვს, რაც განისაზღვრება საგნისწავლების მიზნებით. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად ვიცოდეთ ხოლმე ამ საგნის საგანს ზოგადად რისთვის ვასწავლით, ხო? Შემდეგ მოდის გრძელვადიანი მიზნები. გრძელვადიანი მიზნები განსაზღვრულია სტანდარტში შედეგებისა და სამიზნე ცნებების სახით და შუალედური მიზნები რა არის? Ანუ თქვენ იცით, რომ ეს გრძელვადიანი მიზნები, ანუ სტანდარტის შედეგები განსაზღვრული არის საფეხურის ბოლოს მისაღწევი არის სტანდარტის შედეგები. Ან მე 4 კლასის დასრულების მერე, მე 6 კლასის ბოლოს, მე 9 კლასის ბოლოს და მანამდე რა შვება მასწავლებელი, ხო? რაღაცა შუალედში ხო გჭირდება რაღაცეები. აი ამისი ფუნქცია შეითავსა ამ მომენტში კომპლექსურმა დავალებებმა. Და მასწავლებელი უკვე ჩვენ დავინახეთ, რომ თელ წელს როგორ გეგმავს კომპლექსური დავალებების საშუალებით და აი ამიტომ ქვია კომპლექსურ დავალებებს შუალედური მიზნები. ეხლა ვახსენეთ ჩვენ გრძელვადიან მიზნებში სტანდარტის შედეგები და სამიზნე ცნებები. ამას მე ხა თქვენ არ წაგიკითხავ, დარწმუნებული ვარ, იცით, მაგრამ იმისთვის რომ მასწავლებელმა თავისი სასწავლო პროცესი დაგეგმოს ამ დოკუმენტების გარეშე, უბრალოდ ამის მოხერხება შეუძლებელია, იმიტომ რომ აი ეს შედეგები სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებელმა იცოდეს, საით მიდის, რას უნდა მიაღწიოს მოსწავლემ, რა უნდა შეძლოს საფეხურის ბოლოს და რისი საშუალებით მუშაობ ამ შედეგებზე, ხო? სამიზნე ცნებების საშუალებით, რომელიც განსაზღვრული არის აი ამ სახით, სახვითი ხელოვნების მხატვრულ გამომსახველობით საშუალებები და ხერხები, სახვითი ხელოვნების ტექნიკა, დარგები და ჟანრები და სხვადასხვა ეპოქის მიმდინარეობის სტილის ხელოვნების სახასიათო ნიშნები, მხატვრული მახასიათებლები. კი ბატონო, ეს გავიგეთ ყველაფერი. Ეხლა შემდეგ ცხრილში რა გვაქვს მოცემული? აი აქ ხო მოცემული გვაქვს სამიზნე ცნებები, მაგრამ ამ სამიზნე ცნებებს აქ თავისი
დგენელი, მახასიათებელი, ხო? Რა არის თითეული მათგანი? Ეს განსაზღვრული არის ქვეცნებების სახით. Ანუ აი აქ თუ მაქვს პირველი სამი ზნეცნება, სახვითი ხელოვნების, ხალხური გამოსახულობის საშუალებები და ხერხები. Მარჯვნივ ქვეცნებებში მითითებული მაქვს რა არის ეს სახვითი ხელოვნების საშუალებები, რა არის სახვითი ხელოვნების ხერხები და ასე შემდეგ. ტექნიკას ქვეცნებები, დარგების ქვეცნებები, ჟანრების, ეპოქის, კულტურის მიმდინარეობის და ასე შემდეგ. გვაქვს ეს გადავახტი ერთი წუთი, ქვეცნებები. ხო, ასევე ჩვენ ვახსენეთ, როგორც თემის მკვიდრი წარმოდგენები, გვაქვს სამი ზნეცნების მკვიდრი წარმოდგენები, რომელიც აი მატრიცის ცხრილში, მარცხენა სვეტში მყარად არის მოცემული. და აი ამ ცხრილში არის ეს ამ წუთას წარმოდგენილი თითეული სამი ზნეცნებას, საბოლოო ჯამში რა გვინდა, აი ამ ცნებას რისთვის ვასწავლით ფაქტიურად, რა გვინდა დარჩეს ამ ცნების, სამი ზნეცნების სწავლების ბოლოს. და ამ სამი ზნეცნებაზე მუშაობა ხდება აი ამ ქვეცნებების საშუალებით, რომელზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. ამ მკვიდრ წარმოდგენებს ახლა ამ წუთას არ წავიკითხავ, ეს დოკუმენტები არსებობს და მატრიცის ფორმებშიც მოცემულია. ანუ დაგეგმვისას მასწავლებელი იყენებს სტანდარტის შედეგებს, სამი ზნეცნებებს, ქვეცნებებს, თითეული სამი ზნეცნების ქვეცნებებს, გაცნობიერებული აქვს და კარგად იცის თითეული სამი ზნეცნების მკვიდრი წარმოდგენა და მივადეთით ახლა თემატურ ბლოკებს. საბაზო საფეხურზე განსაზღვრული არის თემატური ბლოკები და უკვე დაწყებითშიც ეს ცვლილება შევიდა, დაწყებითი სტანდარტში და უკვე შემდეგი წლიდან ახალი დაწყებითის ახალი გრიფირებული სახელმძღვანელოებიც უკვე ამ პრინციპით იქნება აგებული, თუმცა დღეს მოქმედი დაწყებითის სახელმძღვანელოები იცით თქვენ, რომ ამ პრინციპით ამ პრინციპზე არ არის აგებული. მოკლედ, საბაზო საფეხურის თემატური ბლოკები არის სავალდებულო. ეს არის თემატური ბლოკი გარემო და ხელოვნება, ადამიანი ხელოვნებაში, საზოგადოება და ხელოვნება. და მოცემული არის სარეკომენდაციო თემები, რომელიც სარეკომენდაციო სწორედ მაგას გულისხმობს, რომ შეგიძლიათ ამ თემებით სარგებლობა, ავტორებსაც შეუძლიათ სრულიად სხვა თემებით დაგეგმონ თავიანთი სახელმძღვანელოები და მასწავლებლის გადასაწყვეტია, რომელ ხაზს გაყვება და რომელი რესურსით ისარგებლებს, მაგრამ აი ეს ბლოკები არის სავალდებულო. ეხლა უბრალოდ რომ შევხედოთ ამ თემატურ ბლოკებს კლასების მიხედვით, დაახლოებით აი ეს არეკომენდაციო თემები ესეა გადანაწილებული, მაგრამ ამ წუთას ამის წაკითხვას ხედავთ ეკრანზე და დიდ მნიშვნელობას ამ წუთას ვერ ხედავ ამის წაკითხვისას. და ვნახოთ ახლა აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით როგორ გამოიყურება ჩვენი დაგეგმილი სასწავლო წელი კომპლექსური დავალებების და აი ამ როგორ გეგმავთ თვითონ თემას, თემატურ ბლოკში თემებს. აი რო წარმოვიდგინოთ ახლა ეს თვალსაჩინოება, წესით თვალსაჩინოა საკმაოდ. აი ავიღოთ ერთ-ერთი თემატური ბლოკი, ხო? Ну რომელიღაცა. შემდეგ განსაზღვრავთ თემას, ან თემებს. განსაზღვრავთ დროის მონაკვეთს, 10-15 საათი, ან ახლა ეს პირობითად არის მითითებული. შემდეგ განსაზღვრავთ სამიზნე ცნებებს. ამ სამიზნე ცნებების ქვეცნებებს. საიდან ხდება ეს ყველაფერი? აი აქ არის ეს თემატური ბლოკები.
აქ არის სამი ზნეცნებები და ქვეცნებები. ანუ აი აქედან ვირჩევთ, რომელი ქვეცნება უნდა დამუშავდეს ამ თემატური ბლოკის რომელიღაც თემაში. ანუ აი ეს ნაწილი არის არაფერს არ ვცვლით, ანუ ჩვენ ფორმულირებებს არ ვიღებთ პირდაპირ აი ცხრილიდან განსაზღვრავთ აი ამ სამი ზნეცნებებს და ქვეცნებებს. შემდეგ მასწავლებელს მოფიქრებული აქვს უკვე კომპლექსური დავალების პირობა. და რა ხდება? ანუ აი სამი ზნეცნებები ეს ყველაფერი უკვე თავმოყრილი არის კომპლექსური დავალების პირობაში და როგორ ვახორციელებთ? ანუ პირველი ეტაპი არის კომპლექსური დავალების პირობა. ეს რას ნიშნავს, რომ მე ეს ყველაფერი უკვე დაგეგმილი, მოფიქრებული მაქვს, კომპლექსური დავალების პირობა მაქვს და ვაცნობ მოსწავლეებს. შემდეგ მიდის უკვე ეს არის აქედან იწყება უკვე სვლა კომპლექსური დავალების განხორციელებისკენ. აქ არის ნაბიჯები, ნახეთ, ნაბიჯი 1, 2, 3, ანუ რამდენიც დაგჭირდება. ეს ნაბიჯები შეიძლება უდრიდეს ერთ გაკვეთილს, თითეული ნაბიჯი, შეიძლება მეც. ანუ ნაბიჯი არ ნიშნავს გაკვეთილს, ნაბიჯი ნიშნავს, რომ მე კონკრეტულად რომელიღაცა ქვეცნებას ან ქვეცნებებს ან რომელიღაცა ერთ საკითხს ვამუშავებ რომელიღაც ნაბიჯში. მე გადავდივარ შემდეგ ნაბიჯზე, შემდეგ ნაბიჯზე და აი ამ ყველაფერს რომ მოვილევ, მე ვახორციელებთ კომპლექსურ დავალებას. ეხლა დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ აქცენტი შეფასებაზე არ გავიკეთებია, იმიტომ რომ სავარაუდოდ ერთ შეხვედრას ცალკე შეფასებასთან დაკავშირებით გავაკეთებთ. ამიტომ ამ წუთას მე შეფასებას არ ვახსენებ, თუმცა რა თქმა უნდა, როდესაც კომპლექსური დავალება ხორციელდება, აუცილებლად ის დავალება უნდა შეფასდეს განმავითარებელი შეფასებით და ამის მიხედვით იგეგმება უკვე შემდეგი კომპლექსური დავალება და ასე შემდეგ. ანუ ეს დავინახეთ, ხო? ზუსტად იგივე ხდება შემდეგ თემაზე. ეს შეიძლება იყოს თემატური ბლოკი და შეიძლება იყოს ამ თემატური ბლოკის რამოდენიმე თემა. აქ უბრალოდ ბლოკები გვაქვს გამოტარილი მეტი თვალსაჩინოებისთვის, თორე ეს შეიძლება იყოს ბლოკი და შიგ თემები მუშავდებოდეს ზუსტად იგივე პრინციპით. უბრალოდ ხელოვნებაში ძალიან ცოტა საათი გვაქვს, მე-19 კლასში განსაკუთრებით ცოტა გვაქვს, ამიტომ ნაკლებ სავარაუდოა, რომ ბევრი კომპლექსური დავალების განხორციელება იყოს შესაძლებელი, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაწყობს არანაირი ზედაპირული რაღაცა მსვლელობა ერთი თემიდან მეორეზე და ასე შემდეგ. თავი არის, რომ აი მთელი ეს პრინციპი არის, რომ რაღაცა თემის კონტექსტში თუ თემატური ბლოკის კონტექსტში სიღრმისეულად მოხდეს ცოდნის, აი სამიზნე ცოდნის დამუშავება, რომელიც მერე აი ამ კომპლექსურ დავალებაში რაღაცა პროდუქტში უნდა გამოავლინოს მოსწავლემ, რომ მე დავინახო, შევძლო შეფასება როგორც მოსწავლის, ისე ჩემივე დაგეგმილის და ჩემივე სასწავლო პროცესის. აი ეხა დავსვამ კითხვას, შეკითხვა ხო არა გაქვთ რამე ამ ეტაპამდე? რამდენად ნათელია? დიახ. აი არ ვიცი ცოტა გვიან ჩაგეთეთ, შეიძლება თქვით კიდევაც. ძალიან გაურკვეველ მდგომარეობაში ვართ. რამდენი კომპლექსური დავალება შეიძლება დაიწეროს უკვე ამ სასწავლო წლიდან? ანუ გასულ წელს სემესტრში ერთი დავწერეთ.
ეხლა თითქოს ამბობენ ყოველი თემის ბოლოს უნდა დაიწეროს ეს კომპლექსური დავალება, ანუ დაკეთდეს ეს კომპლექსური და ნუ ძალიან დიდ გაურკვევლობაში ვარ და ძალიან მაინტერესებს თქვენი როგორც კომპეტენტური ადამიანი. კი ბატონო, მოდით ესე ვთქვათ, რამდენ თემას ახორციელ? ანუ თქვენ ამ ეტაპზე არ შემოსულ ხართ ეხლა რაც ჩანს იმაზე ეკრანზე? ანუ აი ბატონო, ეკა ინტერნეტის უქონობის გამო მეც გვიან ჩაგერთეთ და ჩანაწერი იქნება, მაპატიეთ. ანუ ყოველი თემის ბოლოს თქვენ ამბობთ ვერ ვიგებთ მაინც. აი გეტყვით, რამდენ თემას ახორციელებ და თითოეულ თემას დაახლოებით როგორ თვლით, რომ რა დრო ჭირდება? აი მაგალითად რომელ კლასზეა ლაპარაკი? ყველა კლასზე მქონდა ეგ შეკითხვა, მაგრამ ზოგადად ეხლა აი მაგალითად მე7 კლასია გახსნილი, ხო? ამ თემას თემატური ბლოკი რომ არის გარემო და ხელოვნება. მაგალითად რომ დავურთოთ, ან დავუთმოთ დაახლოებით 10 საათი. 10 საათი. და ეს გამოვა, ნუ კვირაში 2 საათი არის მე7 კლასში და 5 კვირა, ხო? 5 კვირა. ანუ ამ 5 კვირის მერე კიდევ ახალ თემაზე რომ შევალ, კიდევ იმ თემის განხორციელებისას კიდევ კომპლექსური დავგეგმო, იმას შეიძლება ახლა ნუ რაღაც უფრო მეტი საათი დავუთმო, ან ცოტა ნაკლები დავუთმო, ამას გუჩვენ. აი მოდი ერთად გავცეთ ამას პასუხი. ესე იგი მე თუ გავდივარ რაიმე თემას, ხო? და მე მინდა რომ ამ თემის გავლის პროცესში რაღაცა მკვიდრი წარმოდგენები ჩამოუყალიბო, ისე იმ თემას რისთვის გავდივარ. რაღაცა უნდა შევასწავლო. და ამ თემას ვასწავლი გარკვეული რაღაცა საკითხებს გავდივარ ამ თემაში და ვასწავლი გარკვეულ, აი ამ სიტყვაზე, აი ეს მაგალითი ავიღოთ, რაღაცა გარკვეულ სამიზნე ცნებების და ქვეცნებების დამუშავება ხდება ამ თემის კონტექსტში. და 10 საათი რაღაცა ვასწავლე, ანუ ეს ნაბიჯები გავიარეთ, შუალედური დავალებები, სავარჯიშოები, ისა ეს და ნუ მთელი ამბავი, რაც ხდება გაკვეთილებზე და მის გარეთ. ეს როგორ შევამოწმო მე? აი თქვენ როგორ აგვირგვინებთ ხოლმე თემას? აი შემაჯამებელ დავალებებს, ჩვეულებრივ შემაჯამებელ დავალებას ვაძლევთ ხოლმე ადრე. კარგით, რა არის ეს შემაჯამებელი დახურული შეკითხვები? აი ასე ამ პრაქტიკული სამუშაოს განხორციელებით ასე ვაკეთებდით ხოლმე. და კომპლექსური დავალება რა არის? კომპლექსური დავალება მანდიდან რითი განსხვავდება? სიახლეა ჩვენთვის და აი ეგა. კარგით. აბ მოდით ეგ კითხვა შევინახოთ ახლა. და ახლა ვნახოთ რა არის კომპლექსური დავალება და შეიძლება თუ არა გამოგვადგეს იმისთვის, რომ რაღაცა შევაჯამოთ თემა და რამდენად გვაძლევს ამ მოსწავლის შეფასების საშუალება. აი რა მნიშვნელობა აქვს ახლა მე განმავითარებელ კომენტარს მივცემ თუ ქულას დაუწერ? ახლა ძალიან ცუდ რაღაცას ვიძახი, მაგრამ ისე რომ ავი, ხოლმეა ორივე საჭიროა. არა, განმავითარებელი კომენტარი აუცილებელი, მაგრამ სხვაც არ ემატება და ბატონო, აი ავიღოთ მაგალითად და აი ესეთი დავალება. გააკეთე სხვადასხვა ეპოქის პორტრეტის ადამიანის გამოსახულების შედარებით მხატვრული ანალიზი. ამისთვის შეარჩიე სხვადასხვა პერიოდის პორტრეტები და აღმოაჩინე მათში მსგავსი და განმასხვავებელი მხატვრული გამოსახულებით საშუალებები და ხერხები და ახსენი განხილული პორტრეტის მხატვრული ენის თავისებურება ეპოქალური ფაქტორების გათვალისწინებით. ну შეიძლება ცოტა უფრო მარტივადაც დაიწეროს ეს ისა პირობა, კი ბატონო. შედარებითი ანალიზი კომპიუტერული პროგრამი წარმოადგინე, კარგი. ეხლა ნაშრომში პრეზენტაციისას ხაზგასმით წარმოაჩინე, რომელი ეპოქის პორტრეტები, ну ადამიანთა გამოსახულებები შეარჩიე შედარებითი მხატვრული ანალიზისთვის. როგორი მხატვრული ბოდიში? როგორი
ხატრო განსახოლობით საშუალებები, ხაზი, ფორმა, ფერი, რაღაცა ხერხები, კომპოზიციური განაწილება, სტატიკა აღარ ჩამოვთვლი, ხედავთ. ახასიათებს შენს მიერ შერჩეულ ეპოქებში შექმნილ პორტრეტებს, ადამიანთა გამოსახულებებს და ეპოქის რა ფაქტორები განაპირობებს ამას. როგორ აისახება განხილულ ნამუშევრებში განსხვავებული ეპოქალური ხედვა ადამიანის შესახებ? ეხლა მე გაჩვენებთ იმისთვის, რომ მასწავლებელს უფლება ქონდეს ესეთი კომპლექსური დავალება დაავალოს მოსწავლეს, მანამდე რა ასწავლა და რა ნაბიჯები გაიარა. მაგრამ მანამდე მოდი ვთქვათ, ეხლა დაახლოებით ხვდებით, რომ ის, რომ მე ესეთი დავალება დავავალო, ხო? ესე იგი, რაღაცა სხვადასხვა ეპოქა უნდა შევასწავლო, ხო, რაღაც ნაბიჯებში. უნდა გავიარო ამ ნაბიჯებში, ისა რა ქვია, თითეული ეპოქის რაღაცა მხატვრულ გამომსახველობით საშუალებები და ხერხები. მანამდე, რა თქმა უნდა, ამ ეპოქის პორტრეტების ჭრილში, აი, რა პორტრეტების მხატვრული ენის თავისებურება და ამ ფაქტორების რაღაც, ანუ ეს ყველაფერი მე ნაბიჯებში შევასწავლე ამ ბავშვს. პლუს კიდე ვასწავლე ანალიზი. და ნუ ეხლა კომპიუტერული პროგრამებიც ვასწავლე, ხო? ესე იგი, აქ ჩანს ყველაფერი, რომ ანუ ის, რაც მე რამდენიმე ეპოქა გავატარე, აქედან ვეუბნები, რომ რომელიღაცა ერთი შეარჩიეო, ხო? ამ დავალებაში ჩანს მე იმ ნაბიჯებში რა ვასწავლე. როგორი მხატვრულ გამომსახველობით საშუალო რაღაცა ახასიათებს შენ მიერ შერჩეულ ეპოქაში შექმნილ, როგორ აისახება რაღაცა ეპოქალური ხედვა ადამიანის შესახებ? ამას ხო ვერ დაავალებ, ამაზე თუ მანამდე ნაბიჯებში მე არ გავიარე, ხო? და აი ეს დავალება არ არის პლუს კიდე განსაზღვრელი ჩემთვის? აი არ მაჩვენებს თუ ეს დავალება შემისრულა? შეფასების საშუალებას ხო მაძლევს? ტესტი რო დამეწერინებინა, უფრო ინფორმატიული იქნებოდა ჩემთვის? და ეხლა ვნახოთ ამ დავალების მატრიცა, რას აკეთებინებს მასწავლებელი, ხო? და მერე ვნახოთ საჭიროა თუ არა მაგალითად ამ თემის ბოლოში მსგავსი კომპლექსური დავალების შესრულება. თუ არ გვაინტერესებს, არ შევაჯამებთ ამ თელ ჩემ ნაბიჯებს, რაც გავიარე და რაც შევასწავლე და პირდაპირ გადავედი შემდეგ თემაზე. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მინდა ვთქვა რა. არანაირი შაბლონი, ტრაფარეთ, აი რაღაცა ან ხმა გამორთეთ ან ტელეფონი. და მიბნებს ყურადღებას ეს არის. ეს არის პრინციპი. ეს არის რაღაცნაირად მასწავლებლისთვის მოსახერხებელი ფორმა, რომ დაგეგმილად და სიღრმისეულად რაღაცეებზე იმუშაოს. თუმცა თუ თემა არ იძლევა იმის საშუალებას და ეს შეიძლება დაბალ კლასებში მოხდეს, თუ მე ვერ ვასწრებ იმ თემაში მაინც და მაინც სიღრმისეულად რაღაცეების დამუშავებას, ან შემდეგი თემა ისე ებმის წინას, რომ მე შეიძლება ბოლოს ერთი კომპლექსური გავაკეთებინო, არც ეგ არ არის ტრაგედია. მიხდით? ანუ თავი არის, რომ რა ამოცანა აქ მასწავლებელს, რა შევასწავლე მოსწავლეებს, ეგ მასწავლებლის გადასაწყვეტია, ხალხო. და მე ყველაზე უკეთ არ ვიცი, ეხლა მოსწავლეს დავუშვათ, როდის რა გავაკეთებინო. ანუ მე თუ ისეთი მსხვილი თემა შევასწავლე, 10 საათი ვიმუშავე და მე ესეთი კომპლექსური დავალება თუ არ გავაკეთებინე, შეიძლება ეს ქვეცნებები და ეს საკითხი, რაც აქ დავამუშავე, შემდეგ თემაში ეგრე აღარ აქტიურდება, მიხდით? ასე რომ საერთოდ სხვა საგნებში არის, რომ აუცილებლად თემა გვირგვინდება კომპლექსური დავალებით,
სხვა საგნებში შეიძლება იყოს საკითხთა კლასტერი, შეიძლება იყოს ცნებების იერარქია, ძალიან დიდი აქცენტი გაკეთდეს ქვესაკითხებზე, მაგრამ მე გთხოვთ, რომ უბრალოდ დღევანდელ შეხვედრაზე, რაზეც ვაკეთებთ აქცენტებს, ხო? იმაზე ფოკუსირდეთ, იმიტომ რომ ეს არის საგნის სპეციფიკა და ჩვენი საგნისთვის რაც არის უფრო დამახასიათებელი, ის გამოგვაქვს წინ. Da, ai am დაგეგმვაში და ai am თლიან სურათში თუ იქნება რამე გაუგებარი აქავართ და გიპასუხებთ. Ეხა ვნახოთ უკვე მატრიცის განხორციელების ეტაპები. Ხო არა გაქვთ შეკითხვა ამ ეტაპამდე? Ეხა ეს ეტაპები რა არის? Პირველი ეტაპი არის კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა. Da, არის კიდე მეორე ეტაპი კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა. Ai, გთხოვთ, რომ ამაზე გაამახვილოთ ყურადღება. Ნაბიჯი არ შეგეშალოთ ეტაპში. Პირველი ეტაპი რა არის ეხა კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა? Რომ მოყვავს გარკვეული მაგალითები, აი როგორც უკვე ვთქვით ეს კონტექსტ მაგალითი. Მიკროფონებს თუ არ გამორთავთ, ვერ გავაგრძელებ. Ბუბა, მე მიჩანს, რომ ყველა მიკროფონი გამორთულია. Ხო და არ ვიცი რა ხდება. Მე ვისაც ხედავ, ყველას გამორთული აქვს. ხო. Ანუ ეს ხმა მარტო მე მესმის? Ара, ჩვენს გვესმის. Ხანდახან რაღაცა ხმა შეგვიძლია, მაგრამ მე ყველასი გათიშული მაქვს, ხო და აი რა ვიცი რა რა ხდება. აი გავაგზელებ მაშინ. ხო, მოგეთ, ამ პირველ ეტაპზე არის კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა. Მოყვავს გარკვეული მაგალითები, ან რაიმე ამბავს უყვებით, ან ნიმუს ვაჩვენებთ, ან არა აქვს მნიშვნელობა რა იქნება ეს კონტექსტ მაგალითი ან кейსი. თავარია რომ მოსწავლე დავაინტერესოთ, რაღაცა დაფიქრდეს, რომ მე კი გეუბნები, რომ შენ ორ კვირაში თუ სამ კვირაში თუ როცა იქნება, აი ჩვენ ვიმუშავებთ ამ დავალებაზე. მაგრამ რაღაცა ისეთიც უნდა გავაკეთო, რომ ამ მოსწავლემს დაინტერესოს და რაღაცა დაფიქრდეს, რატო უნდა მომინდეს საერთოდ მე ამ დავალების გაკეთება, იმიტომ რომ მე გავალებ? Არა, ისეთი რაღაცა უნდა იყოს, აი მის პირად გამოცდილებასთან კავშირში, რაღაც ცხოვრებისეულ სიტუაციებთან, იმასთან, ვაჩვენო ცხვები ამ ამოცანას როგორ ჭრიან, ანუ ეს არის რაღაცა სტარტის აღება ფაქტიურად, რომ გარანტია გქონდეს, რომ მოსწავლე დაინტერესდება და მოუნდება ამ დავალების შესრულება. ვაჩვენებთ გარკვეულ რესურსებს, სხვადასხვა ეპოქის პორტრეტები, ადამიანის გამოსახულებები, რესურსი მეორე კიდე რაღაცა იმ სახელმძღვანელოში არის. Შეიძლება გავმართოთ კიდე დისკუსია, ეხა აქ რაღაც უფრო მეტი კონკრეტიკა, მაგრამ როგორც სქემა ისე წარმოიდგინოთ და ერთ-ერთი მაგალითი. პირველი ეტაპი რა არის? ანუ კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა მარტო ის არის, ბავშვებო ჩვენ შევასრულებთ ამას, ამას, ამას. Შეიძლება გამართოს დისკუსია, რატო საინტერესო რიზი გაგება შესაძლებელი სხვადასხვა ეპოქაში შექმნილი ხელოვნების ნიმუშებში ასახული ადამიანის გამოსახულებების მეშვეობით და ასე შემდეგ, რადგან მე კომპიუტერულ პროგრამაში ვავალებთ ამ ყველაფრის წარმოდგენას, შეიძლება განიხილონ კომპიუტერული პროგრამები, ვინ რა იცის რაღაცა და იმ ამის მიხედვით მე შემასწავლებელმა დაგეგმოს კიდე ამ პროგრამებს რა დროს დაუთმობს და ასე შემდეგ. კომპლექსური დავალების პირობის გააზრებაზე ორიენტირებული შეკითხვები. არის თუ არა განსხვავება სხვადასხვა ეპოქის ნიმუშებში ასახულ ადამიანთა გამოსახულებებში?
Rashin dgomareobs ziritadi gansvaveba an mgavseba ra ganapirobeb da an mgavseba gansvavebas da ase shemdeg. Anu es ar ari ეს არ არის დაუშვათ ისეთი ვიწრო შეკითხვა, რასაც შეიძლება თვითონ გაკვეთილზე რაღაც აქტივობისთვის ვსვამთ, ანუ უფრო დავალებაზე მიმართული ზეთხეთში მსხვილად დასაფიქრებელი შეკითხვებია. ანუ ეს არის პირველი ეტაპი კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა. აქ მეტი არაფერი არ ხდება და ფაქტიურად აი ხა პარალელს თუ გავავლებთ დასაწყისში მე გავაკეთე რაღაცა მსგავსი, როდესაც გაგაცანით აი ეს ცხრილი, ანუ სასკოლო კურიკულუმი და უბრალოდ შეგახედეთ აი ამ მატრიცაზე, რომ აი მე დღეს თქვენ ვისაუბრებთ აი ამაზე, აი ამ მატრიცაზე, ეს არის ეს, ეს არის ეს და აი აქ რო გავჩერებულიყავი, ეს იქნებოდა ფაქტიურად აი პირველი ეტაპი კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა, ხო? უბრალოდ გამარჯობა, ეს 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 ეს. აი მეორე ეტაპი არის უკვე კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა. მოდით ახლა აი ისევ ამ ცხრილში შევხედოთ. ანუ აი გაცნობა პირველი ეტაპი არის აი ეს. ეს არის მოსამზადებელი ეტაპი ზევით, ეს ყველაფერი არჩეული მაქვს იმ ცხრილებიდან გავაცანი. აი მეორე ეტაპი არის უკვე აი ეს ცისფერი, ის არის რომელიც არის მსვლელობა გაცნობის მომენტიდან განხორციელებამდე და ეს არის ნაბიჯები. ნაბიჯი პირველი და ეხა რა ხდება ამ ნაბიჯებში? ფაქტიურად ეს ნაბიჯები შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც აი ამ კომპლექსური დავალების შეფასების კრიტერიუმების ეტაპები. ნახეთ, აი აქ ხო არის რომელი ეპოქის პორტრეტები და რაღაცა წარდგენისას. მერე წარდგენისას ისაუბრე ამაზე, მერე ისაუბრე ამაზე, მერე ისაუბრე ამაზე. ეს ყველაფერი რო დავავალე და ამაზე უნდა ისაუბროს, ხო? აი 1 2 რაც არის შეფასების კრიტერიუმები. როდისღაც ხო უნდა შევასწავლო. და აი ამ რაღაცებს როცა უნდა შევასწავლო, ეგ არის ნაბიჯები. შეიძლება ერთი ნაბიჯი ერთ ქვეცნებაზე იყოს, შეიძლება რამდენიმე საერთიანებდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამ ყველაფრის დავალების უფლება რომ კონდეს მე მოსწავლისთვის, ამისთვის მე ეს მოსწავლე აქამდე უნდა მივიყვანო. და ეს მოსწავლე აქამდე უნდა მივიყვანო სწორედ აი ამ ნაბიჯებით, ხო? მაგალითად, პირველი ნაბიჯი, როგორი მხატვრულ გამოსახულობით საშუალებები, ხაზი, ფერი, ფორმა ახასიათებს სხვადასხვა ეპოქაში შექმნილ ადამიანთა გამოსახულებებს და ეპოქის რა ფაქტორები განაპირობებს ამას. ეს არის ნაბიჯის შეკითხვაც, რომელშიც კარგად ჩანს ამ ნაბიჯში რაზე ვმუშაობ. აქ გამოტანილია სწორედ აი ის, რაც მე ვკითხე, აი ეს სამი ზნეცნებები, პირველი და მეოთხე და მათი ქვეცნებები, ანუ ნაბიჯი პირველი და მე ვხედავ, რომ ამ ნაბიჯში მე ვმუშაობ აი ამ ქვეცნებებზე. მუშაობ ამ რესურსზე დაყრდნობით. და მერე მიდის უკვე აქტივობები, შეკითხვები, იდეები და ასე შემდეგ. აქტივობა პირველი მაგალითად, მხატვრული ანალიზის საშუალებით აღმოჩენა იმისა, თუ როგორ განაპირობებს ხაზის, ფორმის, ფერის ხასიათი ადამიანის მხატვრული სახის თავისებურებას ხელოვნების ნიმუშებში. აქტივობა ორი, მხატვრული ანალიზის მეშვეობით აღმოჩენა, თუ რა ფაქტორები განსაზღვრავდა სხვადასხვა ეპოქის ადამიანთა გამოსახულებებში ხაზის, ფერის, ფორმის, ფერების თავისებურებებს, აქ ფაქტორებზე ალაპარაკი, იქ რაღაცა. აქტივობა სამი, კომპიუტერული ექსპერიმენტით აღმოჩენა იმისა, თუ როგორ ცვლის ხელოვნების ნიმუში გამოსახული ადამიანის ხასიათს, განწყობა, ფერების ცვლილება
და ასე შემდეგ. Mere codnis construirebaze mimartuli shekitvebi, rogor ganapirobebs khazis formis peris khasiati adamianis khatuli sakhis tavisebulebas khelonebis nimushebshi. Ar shegeshindet ekha mtel matritsas ese ar tsavekitqav. Ganskhvaldeba tu ara svadasva epokis adamianta gamosakhulebebshi portretebshi gamoqenebuli khazis formis peris khasiati raze mianishnebs es da ase shemdeg. Შემდეგ მიმდინარე განმავითარებელი შეფასების ნიმუშები. ნამუშევრის ანალიზის ზეპირი წარდგენისას მასწავლებელი უკეთებს განმავითარებელ კომენტარებს, უსვამს კითხვებს, საილუსტრაციოდ მოყავს დამატებითი მაგალითები. წერილობითი ანალიზისას თავაზობს კითხვას, რომელთა მეშვეობითაც მოსწავლე აწარმოებს თვით შეფასებას. Აქ მოცემულია კიდე რაღაც კითხვის ვარიანტი და ასე შემდეგ. Anu, ამ ყველაფრის აღმოჩენა თუ სახელმძღვანელო ამ პრინციპით არის აგებული, ამ ყველაფრის აღმოჩენა შეიძლება სახელმძღვანელოში. Შეიძლება მასწავლებელს არ დააკმაყოფილოს და ჩათვალოს, რომ ის კომპლექსური დავალება, რომელიღაც სახელმძღვანელოშია მოცემული, არ პასუხობს სრულად იმ მოლოდინს და იმ რაღაცა ჩადებულ მიზნებს და ამოცანებს, რაც მასწავლებელმა ამ ნაბიჯში განახორციელა. ამიტომ ამ ნაბიჯებში მთლიანობაში, ხო, შეიძლება რაღაცა აქტივობა ან პროცედურული სავარჯიშო ან რაღაცა არის მოცემული და მასწავლებელმა ეს ჩაანაცვლოს. ასე რომ მასწავლებელი იყენებს როგორც სახელმძღვანელოს, ისე თავის რა ვიცი, რაც უნდა ნებისმიერ რესურს გეგმავს და ასე შემდეგ. ასე რომ აქ მთელი ამბავი არის, რომ მასწავლებელმა გაიაზროს რას და რისთვის აკეთებს. დაგეგმოს თავის სასწავლო პროცესი ოპტიმალურად და იცოდეს ამას რისთვის აკეთებს, რა მიზნები აქვს, რომ ამ უნდა გავიდეს იმ სტანდარტის შედეგებზე, უნდა დაამუშავოს ის სამიზნეცნებები და ქვეცნებები. და აი მთავარია, აი ამ თემის დაგეგმვის პრინციპები იცოდეს მასწავლებელმა და გააზრებული ქონდეს. ანუ მეორე ეტაპის პირველი ნაბიჯი განვიხილეთ. ეხლა ვნახოთ მეორე ნაბიჯი რა აქვს. როგორი მხატვრულ გამოსახველობით საშუალებები და ხერხები, ამ შემთხვევაში უკვე განათება, კომპოზიცია, პროპორცია, პერსპექტივა, ხედვის წერტილი ახასიათებს სხვადასხვა ეპოქაში შექმნილ ადამიანთა გამოსახულებებს და ეპოქის რა ფაქტორები განაპირობებს მას. და აქ ხვდებით ალბათ, რომ უკვე გამოტანილი არის ის სამიზნეცნებები და ქვეცნებები, რომელიც მივხვდით, რომ ამ ნაბიჯში დამუშავდება. როგორ დამუშავდება? რა თქმა უნდა, შესაბამისი რესურსით, შესაბამისი აქტივობებით, შესაბამისი რაღაცა შეკითხვები და ასე შემდეგ. ეხა გადავედით მესამე ნაბიჯზე. Anu, ის რომ მე დავავალე, აი ეს დავალება, ხო? ნახეთ რამდენ ნაბიჯს გავდივარ. და იმ თითოეულ ნაბიჯში რამდენი რამე მაქვს? ნაბიჯი მესამე, ალბათ თუ გამოვიცნობთ ახლა აქ რა დამუშავდება. როგორ გავაკეთოთ სხვადასხვა ეპოქის პორტრეტის ადამიანის გამოსახულება შედარებით მხატვრული ანალიზი, დავინახო მათში განსხვავებული ეპოქალური ხედვა ადამიანის შესახებ. აქ გამოტანილი არის, აქ არ ჩანს ეს დარგები და ნუ ჟანრი ჩანს, ცხადია ხა პორტრეტი. და აი აქ მეოთხე სამიზნე ცნებაში უკვე მივხვდებით, რომელი ეპოქა მუშავდება იმისთვის, რომ აი ამ კითხვაზე პასუხი მიიღოს მოსწავლემ. ძველი ცივილიზაციები, ანტიკური ეპოქა, აღორძინება, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რესურსები არის სახელმძღვანელო კონკრეტული გვერდები, მოდის ისევ შეკითხვები, აქტივობები, იდეები. აქ მოცემული არის აქტივობა, დამაინტერესა და აქტივობა სხვადასხვა ეპოქის და სტილის, მაგალითად ეგვიპტე, შუა საუკუნეები, აღორძინებული რაღაცა, რაღაც ჩამოთვლილია.
ადამიანთა გამოსახულებების პორტრეტების შედარებითი მხატვრული ანალიზი. ამ ნიმუშებში გამოყენებული მხატვრული გამოსახულების საშუალებების ხერხების გავსება, განსხვავების აღმოჩენა, ეპოქის სტილის გარკვეული ფაქტორების დანახვა. Ეს რას ნიშნავს, რომ აი აქ რაც ჩამოთვლილია, ეს ყველაფერი არის განხილული ამ ნაბიჯში. კონკრეტული ნიმუშები ამოცემული, ალბათ მილიონი სავარჯიშო, ცოდნის კონსტრუირებაზე მიმართული შეკითხვები და ასე შემდეგ. Და ამის მერე უკვე ვთვლით, რომ შეგვიძლია დავავალოთ ის კომპლექსური დავალება, რისთვის? Რომ მე რო ეს ყველაფერი ვასწავლე, ამ ბავშვებმა რო ამდენი აქტივობა ჯადე, ამდენი ნაბიჯი გაიარეს, ამდენ გაკვეთილზე ამდენი ვიმუშავეთ, როგორ შევამოწმო? Როგორ მივცე განმავითარებელი შეფასება? Როგორ მივხვდე, რომ გავედი ამ თემის მკვიდრ წარმოდგენებზე, რომ დავამუშავე ეს ქვეცნებები, რომელიც თემის დასაწყისში გამოვიტანე და ნაბიჯებში გადავანაწილე, ხო? უნდა მოვიფიქრო ისეთი კომპლექსური დავალება, რომელიც უკვე მოფიქრებული მაქვს, რომ ეს ამ ყველაფრის ოპტიმალურად გამოვლენის საშუალება კონდეს მოსწავლეს. ანუ კომპლექსური დავალება ჩემი თვითმიზანი კი არ არის. საშუალება არის, რომ ეფექტურად ვმართო სასწავლო პროცესი და რა თქმა უნდა, ბევრი თქვენგანი იტყვის, რომ რანაირად, აბა ხელოვნება სხვანაირად როგორ ვასწავლიდი? კომპლექსური იყო ყველაფერი, რასაც ვაკეთებინებდი, ხო, თუ რაღაც პროცედურ სავარჯიშოზე არ ლაპარაკი, ხო? ანალიზი კომპლექსურია. ნებისმიერი ისე რა ქვია, პრაქტიკული დავალების შესრულება კომპლექსურია. მარტო ხაზით ხო ვერ შექმნის, არა? კი შექმნის, მაგრამ ნუ ძირითადად რაღაცა. მაშ რა განსხვავება არის? აი განსხვავება არის გაცნობიერებულ დაგეგმილ ოპტიმალურ ვარიანტში და სამიზნეცნებების და ქვეცნებების გაცნობიერებულ მიზანმიმართულ დამუშავებაში თემის კონტექსტში. აი მთელი ამბავი, მთელი ცვლილება არის აი ამ გაცნობიერებულ დაგეგმაში. როგორ გეგმავდით თემატურ გეგმებს, როგორ ვადგენდით? მე ძალიან ბევრი წელია მასწავლებელი ვიყავი. არაფერი. ვიღებდით სახელმძღვანელოს სარჩევს და იმ სახელმძღვანელოში ესეთი რა იყო თემებად გამოტანილი? შეიძლება ყოფილიყო, რასაც ახლა ქვეცნებას ვეძახით, ხო? იქ კონტექსტი კი არისო, თემა შეიძლება ფერი ყოფილიყო, თემა შეიძლება ყოფილიყო რაღაცა, არ ვიცი, კომპოზიცია. ეგ არ არის თემა. კი, ნებისმიერ რაღაცა შეიძლება თემა დაარქვა, მაგრამ დღევანდელი მოთხოვნით ეგეთი შეთანხმება გვაქვს, რომ თემად აუცილებლად ვიღებთ რაიმე შინაარსიან კონტექსტს, რომ მოსწავლენ იმ შინაარსში შეკრას და რაღაცა შინაარსმა შეკრას, რაღაცა თემამ შეკრას, აი ეს ქვეცნებები და ეს სამიზნე ცნებები, რომელზეც მე ვმუშაობ, რომ მე გავიდე სტანდარტის იმ შედეგებზე საფეხურის ბოლოს. ასე რომ თემას ნუ დავარქმევთ ფერს ან რაღაცას, ან რაღაცას, რასაც დღეს ჩვენ ვეძახით ქვეცნებებს, თემა არის შინაარსიანი კონტექსტი, რომელშიც მე ვამუშავებ ამას ყველაფერს, რაზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ. აი ეს არის თემის მატრიცა. შემილია განვიხილო კიდევ ერთი მაგალითი, მაგრამ იქამდე ველოდები თქვენ შეკითხვებს. აქამდე თუ რამე არის გაუგებარი და რაზე გავაკეთო აქცენტი. რამდენად კაფიო იყო ის, რაზეც ვისაუბრეთ. გავეცი თუ არა შეკითხვას, პასუხი ყოველი თემის მერე უნდა შევასრულოთ თუ არა კომპლექსური დავალება. ყველაფერი. მე მაძიებელი მასწავლებელი ვარ, ხავდი ვარ მოკლედ. ყველაფერს და ნუ როგორც ფიქრობდი და როგორც მე ვხდებოდი, დამოუკიდებლად
აბსოლუტურად, ну, მოგესმოდა. მადლობა. Ანუ, რასაც ეხავ საუბრობ ეს, მათა ყველაფერი გასაგებია და ისე მართლა დეტალურად ხსნით, რომ რაც ვერთულება ჩვენ მაგალითად, ხო, აი მე პირადად, აი ამ კომპლექსური დავალების, კურიკულუმის მატრიცების შედგენა. Მე ვერთულება იმიტომ რომ დიდ დროსაც მოითხოვს. ეხლა თქვენ ისე დეტალურად გაქვთ ჩამოშლილი, აი ისე აი ნუ აი ვერსად ვერ გადაუხვევ, ისე მგონია რომ სხვას ვერაფერს მოიფიქრებ, ხო, აი ისე ყველაფერი კარგად გაქვთ გათვლილი. ცოტა დროის პრობლემა არის მაგხრივ, თორე აი დანარჩენი ძალიან კარგია. და თქვენ რო თქვით, რომ ზოგადად ჩვენ მაინც კომპლექსურ დავალებებს ვაკეთებთ ყოველთვის. თეორიული მასალა მე ამას პრაქტიკულში ვაკეთებდი, ვაანალიზებდით, ბავშვები მუშაობდნენ ხელით და რაღაცაებს ნიდნენ ნიჭებს, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა კომპლექსური დავალება. უბრალოდ მატერიალურად და დოკუმენტურად გაფორმება არის ცოტა განსხვავებული და თანაც აი სახელმძღვანელოები არ გვიწყობს ხელს. მაგალითად, როდესაც სახელმძღვანელოში წერია გაკვეთილის სათაური, ფერი, ან ფორმა, ან კომპოზიცია. ბავშვს გონია რომ ეს არის თემა და ანუ თუკი სახელმძღვანელოში შეიძლება და იტყვი, ანუ იქ ეწერება რომ ეს არის ქვეცნება, ეს არის ცნება რაღაცა და ყველაფერს ამას. აი ეს უკვე კარგი იქნება. სახელმძღვანელოების პრობლემა. იცით რა, აი არ ვარ დარწმუნებული რომ ბავშვმა უნდა იცოდეს რომ ეს ქვეცნება, აი ეს დაწყებითში რა, აი ხა მაგას რომ ბავშვებო ეხა მე თქვენ ქვეცნებებს გასწავლით, ეგ უბრალოდ თვითონ ტერმინოლოგიაც რომ იცოდნენ ბავშვებმა, რატომაც არ შეიძლება. ხო, რა ვიცი, ხელოვნების ენა, ხელოვნების ენას ასწავლით, ხაზებით, ფერებით, აი ამ ტერმინებით ესაუბრეთ, ეს მათთვის გასაგებია. ხელოვნების შემოგვიგინეთ, ბავშვებო ეს ქვეცნება საერთოდ არ ჭირდებათ, ეგ ჭირდებათ მასწავლებელს. მასწავლებელმა უნდა იცოდეს, რაც დარისთვის აკეთებს, თორე ბავშვებო ეს ქვეცნება და ეს სამიზნეცნება და ეს სტანდარტის შედეგია. მთავარია რომ მასწავლებელმა იცოდეს ეგათ, ორი ბავშვებს ეგ არ უნდა უთხრათ ნამდვილად. მაინც გონია რომ სახელმწიფოები ცოტა ახლოს უნდა იყოს. არა, სახელმწიფოები დაწყებითი კლასი საერთოდ არ არის ამ პრინციპზე აგებული, საერთოდ. და ეხლა კეთდება, მუშავდება პირველი, მეორე კლასი შემოვა, მერე მესამე, მეოთხე, თუ ეხლა რამდენი შემოვა. შემდეგში არ ვიცი, წელს უკვე პირველი, მეორე კლასი იქნება. აი ამ მოთხოვნებზე აგებული ისა. უბრალოდ იმედია ხელოვნების ციგნებიც დაიბეჭდება და ისე როგორც ჯერ მეშვიდე შემოვიდა, მერე მერვე და მერე მე. მე მგონი ასე იქნება. მერვე მეცხრე კლასის სახელმძღვანელოებს თუ გადახედავთ, მასწავლებლის სახელმძღვანელოები აუცილებლად მოიპოვეთ, ელექტრონულ სივრცეშიც არსებობს, ყველგან ჩამოტვირთეთ. იქ უკვე აი ამ ცოტა სხვანაირი ტიპი შეიძლება იყოს მატრიცები, მაგრამ სამიზნეცნებები, ქვეცნებები, ნაბიჯები იქ იკითხება ძალიან კარგად. კომპლექსური დავალებები, ყველაფერი ამ პრინციპით არის. ია, მაგის სარგებლო ფათამდე, მაგის მოვედი. ახალი ციგნები რო გამოვა პირველ მეორე კლასში, მას მასწავლებლის ციგნიც მოყვება. დაიბეჭდება თუ იცით პედაგოგისთვის. მასწავლებლის ციგნი არ ვიცი, იბეჭდება თუ არა და მოსწავლის იქნება. კი, კარგი, მადლობა. აი ეს ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ მართლა გვიჭირს პირველ მეორე კლასში სახელმწიფო ფაქტობრივად. დიახ, და მასწავლებლის ციგნები ხო არსებობს პირველი მეორე კლასის. ხო, მაგრამ ეგ ძველია და ახალ სახელმძღვანელოს, ახალი მასწავლებლის სახელმძღვანელოს შეიძლება. მე მგონი რომ ახალი იქნება ეს ახალი ბაგ პრინციპით აიგება. ახალსაც გამოაგზავნიან ამას ახალი სახელმძღვანელობი პირველ მეორე კლასში აიგება ახალი პრინციპით, იქ ამოიცნობთ მატრიცებს და აი ამ კომპონენტებს, რაზეც დღეს ბუბამ ისაუბრა, ხა ეს საბაზო საფეხური განვიხილეთ, მაგრამ დაწყებით საფეხურშიც დაახლოებით იგივე კომპონენტებია, ხა განსხვავება უბრალოდ სიმარტივად არის ყველა. ამ პრინციპით იქნება აგებული. ამ პრინციპით. დაიბეჭდება მოსწავლის სახელმძღვანელო და მასწავლებლის სახელმძღვანელო ჩვეულებრივ ელექტრონული ვარიანტი იქნება, მაგრამ მე რამდენადაც მახსოვს, თუ არ ვწდები, შეიძლება ვწდები, აი თვითონ ისენი რა ქვია,
გამომცემლობების თავაზობდნენ მასწავლებლებს მთელ პაკეტს, ხო, დამხმარე რესურსებისასაც, მასწავლებლის სახელმძღვანელოსასაც, რა ვიცი, ეს სულ მესმოდა, რომ აი მობრძანდეს და არის მასწავლებლის სახელმძღვანელოსასაც. Dașgherda ერთი შეკითხვა და ჩავთვალე რომ ეს მე უპასუხოთ რომ წლის დასაწყისში ჩატარებული იყო ასეთი ვებინარიო. Ჯერთი ეს ყველაფერი ეხება მომავალ სასწავლო წელს დაგეგმვას და ამიტომ წინა წელსვე დავიწყეთ თადარიგი, დავიჭირეთ და წინა წლებში რამდენადაც მახსოვს კერა და დარწმუნებული ვარ რომ ასეთი ტიპის შეხვედრები ხელოვნების შესახებ, მესამე თაობის ეროვნულ სასწავლო გეგმაზე, სხვადასხვა ტიპის შეხვედრები იმართება და ბუბაც უძღვებოდა ამ შეხვედრებს და კოუჩებიც უძღვებოდნენ. Და ის იყო ძალიან ისე დეტალური და სამუშაო შეხვედრები, ასე რომ ესეთ შეხვედრები გავიარებოდა 30-იანი. კი ბატონო, კი ბატონო, მაგაზე ვაპარავ. ძალიან კარგად იმუშავეთ. ჩანაწერი ჩანაწერი დაიდება, ჩვენ გთხოვეს ეს ჩანაწერი, რომ გავაკეთოთ და ამას ჩამოტვირთავენ და რაღაც გარკვეული სივრცე იქნება და იქ აი ტვირთება და ასე ვთქვათ, ამის შესახებაც გააჟღერებენ და გაიქცევა. Tu შეიძლება ერთი შეკითხვა მაქვს, აი ეს ელექტრონული ვერსიები თქვენ რაც დაგვიდეთ, ეს მასალები თუ ჩაგვიტვირთავთ მე ან თუ მოგვაწვით როგორმე? Ძალიან მომეწონა ეს მატრიცები და ესა დავსკრინე ხა რაღაც რაღაცები დავსკრინე. Ანუ ჩვენ ეხ სკოლა გადის ეხლა ავტორიზაციას და უშუალოდ მოგთხოვეს კურიკულუმის შედგენა. Როგორ არის, იცით, ეხა ჩვენ არ ვალთ, ჩვენ არ შეგვიძლია ეს გამზადებული მატრიცები ესე გამოუშვათ და მოგაწოდოთ. Ჩვენ რამდენიმე ნიმუშს, როცა თქვენ გაიბლით ტრენინგებს და შეხვდებით კოუჩებს და ამ ავტორიზაციის ექსპერტებს საგნის მიმართულებით, ისინი ერთ რაღაც ნიმუშს, ან ორს, არ ვიცი, ალბათ ერთს გაჩვენებენ, სავარაუდოდ აი ამას ან სხვას და იმის საფუძველზე მე თქვენ თვითონვე უნდა დაგეგმოთ. Ეს ხარ შეიძლება მთელ საქართველოს გამერძნაირად კათედრა იქნება, კათედრა უნდა დაგეგმოს. დიახ, ისეთი ძალიან დეტალური ტრენინგები და აი კომპონდა, აი ბუბამ როგორც გაჩვენათ, აი თქვენი სამაგიდო დოკუმენტი უნდა იყოს, აი ეს ეროვნული სასწავლო გეგმა, ხელოვნების სტანდარტი და იქ არის კონკრეტულად სტანდარტის შედეგებიც არის, სამიზნეცნებებიც არის, ქვეცნებებიც არის, ჩამოწერი იქნება რომ გადმოაკოპიროთ ესენი. Აი ეს ფერი, ცარიელი ფორმა მაინც რო იდოს საგნე, ცარიელი ფორმის საგნე. მასალების სიგნები კლდიაშვილ ღაღანძემ რომ მოგვაწოდა, იქ არის ყველაფერი ესე გაწერილი ამ კომპლექსურად. Ანუ ფაქტიურად შაბლონი. შაბლონი არის მასალების სიგნებში და თუ შეიძლება რომ იმით ვიხემძღვანელო და იმით გავაკეთოთ. იცით რა, ეს შაბლონები სკოლებს აქვთ ყველას, ესე მე მგონი დაგზე. აა სკოლას აქვს. Unde condes, kid? Hai, poți, scola, sarape. Ახლა კიდევ ერთი, ქალბატონო ეკა, არ გვიჭინოთ, მაგრამ თავიდან ჩვენი ექსპერტები გვეუბნებოდნენ, რომ როდესაც აი კურიკულუმისათვის მზადება დაიწყებოდა და საერთოდ ჩართვა ექნებოდა მთელს საქართველოს მასშტაბით, ყველას გადაეგზავნებოდა, სკოლის დირექცია მიიღებდა ამას და ყველა მასაბას მიეცემოდა, აი ეს რა სახლაც თქვენ გვაჩვენეთ მის იმს გავსი. Da, თუ თემატურები მზად იქნებოდა, ამისთვის ვიქნებოდით ჩვენ მზად. Ახლა თქვენ თქვით რომ პირდაპირ ერთი ეგზემპლარი იქნება მარტო და დარჩენი ჩვენ უნდა გავაკეთოთ. Არც ეს იქნება ცუდი, იმიტომ რომ ჩვენ მომზადებული უნდა შევხვდეთ იმას, თორემ ფაქტიურად ვისაც არ ეცოდინება და გამზადებული ვიღაცის მიერ გაკეთებული მაინც და მაინც არ იქნებოდა მისაღები, ხო? შენც უნდა გააკეთო შენ. რა არის? იცით რა არის? ადრეული ვერსიები. ერთი, ორი, სამი წელია უკვე ადრეული ვერსიები, ამ პირველი, რაც დაიწყო ეს პროექტი, აი ეს პირველადი ვერსიები უზარმაზარი კურიკულუმებისა, აი ეს არის კიდევაც ატვირთული და გადმოგზავნილი იყო კიდევაც. ეხა უბრალოდ რახან ავტორიზაცია თითოეულმა სკოლამ თვითონ უნდა ასე ვთქვა და შეიმუშაოს თავისი კურიკულუმი და აქ გაკოპირება, ნუ ვიცი როგორ გიქრათ. ტრენინგები ჩაუტარდება ყველას.
Aie, clasa bis mihedui tu dagviri ges, ceun, arachovle bruma experte, ma ceun ma xelovan, xelune bat, xelune bis experte biromle bicipne. Clasa bis mihedui, dat ce bite bis salke, mere. Ei, dat ce bite bolie conte. Principii igive, principii are igive. Tcuent uis principii cargate ga ige da, sahem zvaneloe bigact. În principiu, ce gizliate, icați ro complexuri de avale baromel, temis gavlis, borul sunt așa gestrule bine, dar tafși gageți not, icați ro, pețne bebi romul, tamunați le obitați cum ne boda criteriu me bide avale, piste nabigeb și figurii rebdaho, ei se vei nabigebati, ică i om cu idreț armot genebi temis. Anu, araperi aritule, bă, știu, design, tu tașei, tu alosic, tu ași ragat sueti, gacin, des, damate, biti, romul să stucă în arehe, biti, ubralot, urat, greba să accept. Ai, sua arabi, gagat context, magaliti, gacita, romul să sinam dule și aridava, le bispiro, basro, acin, obdit, paușev, da, temis context, ce ce cavdat, i se dat se grea, ca te bdit. Anu, componente, bi, igivia. Eg, gamot stile, ba, ima matrice, bi, da, gamom dinere, tu e gact. Ase romi axali gada mușoi buli matrice, bici ase moțe matcoen pisro axatcoen adge da es pirda pir gamu iqeno te gre ver moxerxte. Bă, gram deni me nimuși sakudzuolze, tcoen tavaduna dage igamot. Po da am trenix ca gagat areben, ase ro... Ela, skola gaiuli... Idi bodi shiheri mkonda ace uli, da tu sheileba ise matricepsan da kavshire, pir kavshuam shekit kvas. Albat, ola matsavle blidan tsamusuli kitkhva matricepten mimartebashi aris. Arian skolebi romlebit daakhobit 3 tseli arian chartuli ai am akhali samodelo skolis stavlebashi da arian romlebit tselshemouertnen. Chven gaviaret da mkonda dzveli matricebis. Soret akhali sastalo tsris dasatsqishi gvitkhres ro ganakhlebuli sakhit ekspertebi și adgrena i-a matricepsă, ok, da, exaune, pas agnu privim experte bismier, scoleb și antundat, ai halune bismasa oblepta, antundat, scoasa bismasa oblepta, da. Ai amolo din șivi, ca uite, mi-am misrom. Italianul tuli sacmia, ce metna klebat garkouli varda, modificire basatski vahten, me pirata, rotisat cu dragața mi da resursi, anciava, matuan tundat activo, bada, suli copire, bit arv, vat armoe, darva mușave, pa matriceps, ce smir da ghec mil complexure, și magram, gajgherda, da, modotin și vart, martlat rom, canahle buli versi, dragați, camart ibe bu versia zi, uak sau barida, ubrot, ez gua interesat, dar tu ne buli varom, scuipsat ca interesat, და ექსპერტები ამუშავებენ მატრიცებს, ვიცი რომ მასწავლებლები არ ადგენენ მატრიცებს თავიდან ბოლომდე, შეუძლიათ რაღაცა კორექტირება შეიტანონ, მაგრამ მასწავლებლის ფუნქციებში რომ ცალკე დაჯდეს და თვითონ მასწავლებელმა თავისაგანში მატრიცა გააკეთოს, რა ვიცი, ეს ვალდებულება აქამდე არ უთქვამთ ჩვენთვის. არა, აი ეს გქონდათ მოთხოვნილი, ხო? რაღაც თელი წლის აი მის შედგენა, რომ ვამუშავებ ამ თემას, ამ სამის მეცნებები, ქვეცნებები და რაღაცა აი ეს დავალება ამ რესურსზე და იმიტომ სხვა საგნებში, მაგალითად, საბუნების მეტყველო საგნებში, ვიცით რომ ექსპერტები გადაინაწილეს და რამდენი გამომცემლობაც არის, რამდენი გრიფირებული სახელმძღვანელოც არის, გადაინაწილეს და ყველა სახელმძღვანელოს და ავტორის მიხედვით წარმოადგინეს განახლებული ვერსიები მატრიცები და აი ამის მოლოდინში ვიყავით ჩვენ სიკამაც გა ბატონო? Სად წარმოადგინეს? Თვითონ იმასე რა ქვია, კოუჩების სახით მიაწოდეს დოკუმენტაციის სახით მზა მატრიცები, დიახ. ყველა საგანსა აქვს გაკეთებული, იმიტომ რომ ეგეთი დავალება გქონდა ჩვენ დეპარტამენტში და აბსოლუტურად ყველა საგანსა გაკეთებული, მაგრამ ცენტრალიზებულად უნდა მოხდარიყო მაგის გადაგზავნა. არა, უბრალოდ ვერ გამიგეთ, სწორად გამიგეთ. ქალბატონო ბუბა ძალიან დიდი მოწიწება და პატივისცემა მაქვს თქვენს მიმართ. უბრალოდ ძალიან შრომატევადი მუშაობა გვიწევს ჩვენ მასწავლებლებს და ეხლა კიდე მატრიცებზე აი რაღაც თითქოს აი ერთ მოგაწოდებთ და მეტი დანარჩენი თქვენი მუშაობა. უბრალოდ ეს ფორმა ვერ გავიგე. ჩვენ მოლოდინში ვართ, რომ მატრიცები ექსპერტებმა ჩვენ უნდა მოგვაწოდოთ. Ო ვინც თქვენ ავტორიზაციის იმაში ხართ ახლა? Არა, აქვს ამას მნიშვნელობა, სამუშაოდ ჭირდება ჩვენ თქვათ რაღაცა არის მატრიცები, რომელიც თქვათ არ ერგება ჩვენს თემებს, აი სულ სხვა სახელმძღვანელოდან არის თქვათ სიტყვაზე და რაღაც არ არის იმდენად დახვეწილი და ველოდებოდით რომ ეს დაიხვეწებოდა ხო 3 წლის წინ წამოვიდა ეს ამოდელო სკოლის ეს მუშაობის ფარგლებში და დაინერგა და რა თქმა უნდა თავისი განვითარება ჰქონდა ამას და ველოდებოდით განახლებული სახით და ანუ სურათი ესეთია ჩვენ რაც ვიცით. ჩვენ ეს ყველაფერი გაკეთებული გვაქვს.
ყველა სახელმძღვანელოზე დაფუძნებით ყველა კლასისთვის, იმიტომ რომ იცით თქვენ რომ რაღაცა გარკვეულ კლასებში ამ პრინციპით არ იყო სახელმძღვანელოები აგებული ან კომპლექსური დავალებები არ იძლეოდა უფრო სულფასოვან სურათს ან რაღაცა, მოკლედ ეს მატრიცები გაკეთებულია, მაგრამ ეს უნდა ამას ჩვენ არ წვეთ. ამას წვეთს ჩვენი ეროვნული სასწავლო გეგმების სამართველო და ცენტრალიზებულად როცა გადაწყვეტენ, მაშინ დაიგზავნება. ეხა რა მოტივია, როდის დაიგზავნება, არ დაიგზავნება, ამაზე პასუხი ამ წუთას არ აქვს. ეს თქვენ შეკითხვაზე პასუხი. მეორე, ეხლა იწყება ავტორიზაცია, რაღაც გარკვეულმა სკოლებმა უნდა გაიარონ ავტორიზაცია. ვინც უნდა გაიაროს ავტორიზაცია იმისთვის, ვემზადებით ეხლა ჩვენც ვამზადებთ დოკუმენტაციას, რომ გავატაროთ ტრენინგები და მათ ამ 4-დღიანი ტრენინგის მერე აი გაატარებენ აი ამ თავფურცელს, აი ხა კურიკულუმის ის რაც გაჩვენეთ კიდე მილიონ რაღაცას შეადგენინებენ ერთ მატრიცას და მერე იმათ ავტორიზაცია რომ გაიარონ, მოთხოვენ რომ რამდენიმე აი სასწავლო წლის ის შეადგინონ. ამ პროცესებს ამ წუთას ჩვენ არ გეგმავთ და ეს რაღაცა ცენტრალიზებულად ხდება და მილიონი რაღაცა გარემოებიდან გამომდინარე, ასე რომ ეგ დოგ ესენი გვაქვს ჩვენ მატრიცები, მაგრამ როდის და გასაგებია, მაგრამ ჩვენთვის ხელმისაწვდომი სამწუხაროდ არ არის. გაქვთ გაკეთებული, გამზადებული, მაგრამ ჩვენი სარგებლობისთვის ვერ გამოდგება, ასე გავიგე ხო? ქენი პასუხი ელოდებით ანუ გადასტურებას როდის დაგთავენებას რომ მასწავლებლებმა ეს გამოიყენოს. როდის გადააგზავნიან მასწავლებლებს სკოლებში? აი ეს იყო მივიღე პასუხი დაგვთ. მეორე მხრივ კიდე რა ხდება, რომ რეალურად რამდენათაც მე ვიცი, ხო, მასწავლებლებს თხოვენ აი ამ ნაწილს, აი ეს უნდა შეედგინათ. თემა, კომპლექსური დავალება, რაღაც რაღაცა. დანარჩენს, ხო, აი მაგალითად მე მოვიფიქრე, არა მაქვს მატრიცა და მე მოვიფიქრე, რომ აი ეს ამ სახელმძღვანელოზე დაყრდნობით დავუშვათ, შევასრულებ ამ დავალებას, ამ რესურსით, ამ ნაბიჯით, ამ ნაბიჯით. მე უკვე ვიწყებ ამ ნაბიჯებზე მუშაობას, ხო? პარალელურად ხდება იმის ჩაწერა. მასწავლებელს თვითონ ხო უნდა კონდეს ეს გააზრებული, რას ისთვის აკეთებს, ხო? ეხა ესე მე რო სადღაც სამინისტროში ვიღაცამ რაღაც მოვიფიქრე, ეგრე ხო არ არის. იქ მოხდა აი ამ ფორმის შემუშავება სიტყვაზე. და ჩვენ გიხსნით ამ პრინციპს, მაგრამ და კომპლექსური დავალების რაობას. ეხლა ის რომ ეს კომპლექსური დავალება რატომღაც ზოგიერთ პარალელურ რეჟიმში რაღაცა სხვა გონია და სინამდვილეში ისედაც მაგას აკეთებს, ხო, უბრალოდ გაცნობიერებული არა აქ და გონია რომ ეს კიდე რაღაცა დროში სხვა მონაკვეთში უნდა გააკეთოს, ან შეიძლება პროექტს აკეთებს და ეს კომპლექსური არ გონია. ეგ სხვა თემაა, ხო? მაგრამ ის რომ ეს რაღაცა რუტინული იმიდან ამოვიდეს, არავინ არ გთხოვთ, რომ თქვენ ახლა დაჯექით და შემივსეთ მატრიცები. თქვენ მოგთხოვეს, რომ მთელი წლის გეგმა გააკეთე, ოღონდ ეს გეგმა ისე კი არა, რომ სათაურები ჩამომიწერო, კომპლექსური დავალებები მოიფიქრე. მთელი წლის განმავლობაში რას გააკეთებ, რომელ თემაში გააკეთებ ამ კომპლექსურ დავალებას და ამ თემაში რომელ ქვეცნებებს დაამუშავებ. ამ ეტაპამდე ხო არ არის არაფერი რთული? სხვანაირად ხო არ შეიძლება მასწავლებელი შედიოდეს, ხო, გაკვეთილზე? დანარჩენი უკვე გეუბნებიან, რომ აი ამ სამიზნეცნება, ამ სახელმძღვანელო ხო არავის არ წაურთმევია, ხო? აი ამ გვერდზე, იმაზე, ამაზე, ამ ნაბიჯში, ესე შვები. ეს ნელ-ნელა უნდა ჩაიწეროთ, რომ ეს თქვენი ამ ნაბიჯში რაღაცა ეგრე დგება ეს კურიკულუმი. აი ჩემი გამზადებული სიტყვაზე რა დგინდათ? რომელ მასწავლებელს არ ყოფნის ის კომპეტენცია, რომ თავის სასწავლო პროცესი უბრალოდ ამ პრინციპით გაიაზროს? აი რატოა ეს რთული?
რთული არის უბრალოდ ის რომ დოკუმენტაციას გთხოვენ შემდგომ რაც გააკეთეს უნდა აიტვირთოს თორე ჩვენ არ იყო მატრიცები ქალბატონო ბუბა მაგრამ გადასარევ გაკეთებს ვატარებთ და კომპლექსური არ ერქვა მაგრამ კომპლექსური დავალება კეთდებოდა ძალიან შემოქმედებითი იყო და პროდუქტი არ მეპარება ვიცი ძალიან უბრალოდ ეს დოკუმენტი ამდენი სამის ნეცნება ამდენი ვთქვათ ისა მკვიდრი წარმოდგენა აი ამას ეს ჭირდება აი ამას ყველა სამიზნეცნებას თავისი მკვიდრი წარმოდგენა ჭირდება. ეს დოკუმენტი საერთოდ უნდა იყოს გაწერილი. აი ამას ვკითხულობ მე თორე. რაღაცა ვერ გაიგეთ თქვენ ალბათ სწორად. სამიზნეცნებების სამიზნეცნებას მკვიდრი წარმოდგენა თქვენი დასაწერი არ არის. გამზადებულია აგერა. აი ამას ვამბობ, ეს გამზადებული რო იყოს ხელსა. ეს რო იყოს, კი ბატონო. თქვენ ყოველთვის ყველგან მატრიცებში ეს იყო. ხო დაი ამას ვამბობ თქვენ ვერ გამიგეთ იმიტომ რომ განახლებული ვერსიით უნდა მოსულიყო ეს ფორმაში არის ჩასმული ხო და ეს ვიკითხე თავბატონო არ განახლებული სხვაგან წაიყვანეთ ეტყობა ნაკლებად განახლებული უბრალოდ ამ თემაში რომელ თემას გადიხარდა აი აქედან რომელზე მუშაობთ ეგ ვინ უნდა დაგიწეროთ? ხო, ეს რა საკვირველია? მე ვამბობ, აი მზა ფორმა რაც არის ესე შაბლონურად მოცემული, ყველა თავის მიხედვით, როგორც თქვენ ახლა წარმოადგენთ ნიმუშად, აი ეს კითხვა დავსვი თავიდან რომ განახლებულ ვერსიას ველოდებოდით ახალი წლიდან და ეს თუ არის ჩვენამდე ხელმისაწვდომი თქო, ეს კითხვა დავსვი, ხო? არა, მატრიცის ფორმა თემების და თავების მიხედვით არ არის. მატრიცის ფორმა არის მატრიცის ფორმა, რომელშიც თავი, თემა და რაღაცები თქვენ უნდა ჩაწეროთ. ეს ფორმა არსებობს, შემუშავებულია. თუ თქვენ ეგ ფორმა არ მოგცეს, ხო? მაშინ ვინ გთხოვთ, რომ ამ ფორმაში შემივსეო? შაბლონი თუ არ მოგცეს მატრიცის, ვის აქვს უფლება მოგთხოვოთ, რომ მე ფორმა არ მომიციას შენთვის, ოღონდ ეგ ფორმა შემივსე. აი მე ვთხოვ ჩემ მასწავლებლებს, რომ რაღაცა ფორმა არსებობს, არ ვიცი სად, მე არ მომიცია თქვენთვის და ეს ფორმა შემივსე. ეგრე ხდება? ირიტადეთ დოკუმენტაციებიც არის უკვე. დოკუმენტაციას რო ვადგენდით, ხალბატონო ბუბა, ჩვენ თვითონ აი ამ არსებული წიგნებში რომ არის დაბეჭდილი ასეთი შაბლონის მსგავსად, ჩვენ თვითონ ვკრებდით კომპიუტერზე და ვაკეთებდით ჩვენს კომპლექსურ დავალებას გასაგზავნა და ჩასატვირთა. და ეს იყო, თორემ კომპლექსური დავალება ერთია, ხალბატონო, მატრიცა კიდე სხვა არის. კი, გასაგებია, მაგრამ რაც იყო ეს ჩასატვირთი, რაც იყო, ამას პირდაპირ ჩვენით ვაკეთებდით. გამზადებული შაბლონი არ მიხმარია მე ფაქტიურად. თქვენ სხვა რამეს ამბობთ, ქალბატონო, კარგი გასაგებია თქვენი პასუხი. მაგრამ მე უბრალოდ რა მაინტერესებს, სექტემბერში შეგვაჩერეს. ეს ვიცი მე და მე ისე ახლა ისე დაიწყო, რომ ისე ხელახლა ვაკეთებ ამ კომპლექსურებს და ახალი ეს ისე არ მოვიდა ჩვენამდე. ამას ვამბობ მე. მატრიცები, ახალი ფორმები. თორე მუშაობთ როგორ არა მატრიცების და ჩემთან კოუჩიც იყო მოსული, გაკვეთილი ჩავატარე ღია და აი ყველაფერი კარგად იყო, მაგრამ მე რატომღაც შეჩერდა, რომ რაღაცა სხვა ის უნდა მოვიდეს, არ ვიცი. ამიტომ გავჩერდი. მაგ ყველაფერს რაც ახლა ლექს ტრენინგზე ისაუბრეს, ყველაფერს ვაკეთებ. უბრალოდ სახელს ვერ ვაკეთებ შენ, რადგან ახალი ტერმინოლოგია შემოვიდა, ახალი მიდგომები შემოვიდა და სახელი დარქმევა გვიჭის ამ ჩვენი მუშაობის, თორემ ზედმიწევნი და იმაზე მეცაც ვაკეთებ, მე მგონია, ვიდრე მაგალითად სტანდარტი ითხოვს მაგალითად. იცით რა შეასახმე? ეს ტერმინოლოგია რამდენიმე წელია უკვე ახალი სტანდარტის სახით დევს ეროვნულ სასწავლო გეგმაში. ხელოვნების სტანდარტს. იქ არსებობს თემატური ბლოკები, თემები, სამიზნეცნებები, ქვეცნებები, აი ეს ყველაფერი, ეს ტერმინოლოგია არის იქ აბსოლუტურად გაწერილი. ანუ ისე ვიმეორებ, რომ სტანდარტი ეს არ არის აი რაღაც ზოგადი დოკუმენტი, რაღაც ზოგადი მიზნები რო წერია და ნუ რაღაც ძალიან შორეული რო არა, ძალიან ესეთი ხელმოსაჭიდი და ძალიან ესე სამუშაო დოკუმენტის სახე აქვს.
ai tu nahaft, imtoro, imtoro, geobnebit, ro aiqebt mas samiznet snebas, te pirdapir chaakopirebt, aiqebt kve snebas shesabamis chaakopirebt, araper zarigonebt. Saministros site-ebze da amis shesakheb bevrjer aris kholme informatsia, tkun da ademnot valquri devs shesabamisi dokumentatsia. Mat shoris gzamqulevebi. Im gzamqulevshi tkun shekhvalt, aris PDF versiats da Word-is versiats da ik aris tematuri matrița aseti, tematuri matrița aseti, tavsi componentebi da agebis principebit. Anu ai es document, de kidek bevri documenti atvirtuli tkven tu nahavt. Da is documentebi shegidzliat, is gamoiqenot baza, cheleba dizayni sheitsvalos, mara amis gamo tkven aravin ar saqvedurs ar getqvit. Componentebi igivea, principi absoluturad igivea. Ase rom ai am socialur sivrceshit ademnet tvalquri ai am dokumentatsias. Povna შეიძლება. Ucațaua შეიძლება ერთი კითხვა? Mă mai interesează ესეთი რაღაც, აი, სასწავლო წლის დაწყებისთვის დავგეგმეთ კურიკულუმი მაგალითად. Და ავირჩიეთ რამოდენიმე კომპლექსური. Მე თუ შემიძლია სასწავლო პროცესის დროს შევცვალო მე იმ კურიკულუმში რომელიმე კომპლექსური დავალება. Როგორ არ შეიძლება, მაგრამ თქვენ კათედრასთან ათანხმებთ, მე მგონი, ხო? Დიახ. Კარგით, მადლობა. Შეგიძლიათ იდეის სახით ამოვიყალიბოთ და მე რაღაცა შეცვალოთ და ეს კათედრასთან ერთად განიხილოთ. Უპირისპირდა დასაბუთებული იყოს, ნუ ყოველ შემთხვევაში ახანის დოკუმენტაციის სახით არის უკვე. Მაგრამ არ ამგონია ახლა შეცვლა თუ მოგინდათ და აუცილებელია რაღაცა პრობლემებს წააწყდეთ. Ai tu შეიძლება მაგალითად პარალელ კლასებში შემავალი სხვადასხვა მასწავლებლებმა სხვადასხვა კომპლექსური დავალებები აირჩიოს თუ გინდა არ გინდა ერთი და იგივე თემა უნდა იყოს თუ არის ამის არჩევანის საშუალება თუ გვაქვს? Იცით რა პირველ ეტაპზე ეგრე იყო, იგეგმებოდა რომ კათედრა იმ ესეც იმიტომ რომ მასწავლებლებს გაადვილებოდათ, მაგრამ რა თქმა უნდა თუ მასწავლებელს ფლის რო ამის პოტენციალი აქვს და შეუულია და უნდა რატომაც არა. მადლობთ. უბრალოდ მე მწვახდები კითხვა. Акცენტს მასავლებლები ახლა კათედრასთან შეთანხმებით ხდებოდა ეგ, მაგრამ თუ პარალელური კლასებია და ძლიერ კლასში უფრო სხვანაირი კომპლექსური დავალება შეიძლება შეიტანო და აი ეს შეთანხმება კათედრასთან ხდება. მაგრამ თუ სუსტი კლასი იგივე მაშინ რა თქმა უნდა, თავიდანვე უნდა იყოს ეს და მორგება კლასების მიხედვით. Მე ასე ვფიქრობ, ასე არის შეფასების ინსტრუმენტები. Მე შეფასების მორგებული კომპლექსური პაკეტის მე შეფასების ინსტრუმენტები დგება და მე ტესტირება, დიაგნოსტირება მიდის და ამიტომ რაღაც აი მსგავს დავალებაზე თუ მუშაობენ მოსწავლეები ეს დიაგნოსტირება და თქვა რაღაც ერთ რაღაცაზე დაკვირვება უფრო იოლია, ამიტომ რაღაცა ესეთი ის არის თითქოს აი სულიერი თვალ. ხო, დასაწყისში ესეა რომ ერთად გეგმავენ აზრს ერთად ამუშავებენ რაღაცა, მოკლედ ამას თავის მიზეზები აქვს, მაგრამ რეალურად აი ხო არის აი ეს კურიკულუმის შემუშავება, მე ეს დანერგვა არის, აი ეს უკვე განხორციელება, ნაბიჯები, მე უკვე აი მონიტორინგი, შეფასება და მე გადასინჯვა და ვერევიზია, აი ციკლი ეს არის. ანუ აი რის საფუძველზე შეიძლება შეცვალოთ კომპლექსური დავალება თუ კი არ გამოგიცდიათ, მუშაობს თუ არა. მაგრამ ადამიანები ვართ, ხო, შეიძლება რაღაც მოცემულ მომენტში ჩავთვალე, რომ კარგია და მე პროცესში მივხვდი, რომ შესაძლებელია და რა ვიცი, მე მგონი, რაც უფრო სასწავლო პროცესისთვის ჯობია, ის უნდა გაკეთდეს. მეც ვიკითხავ თუ შეიძლება. აი, მაინტერესებს ამ სასწავლო კურიკულუმის განმავლობაში შემაჯამებლის და საერთოდ განსაზღვრელი შეფასების ადგილზე რომ გვესაუბროთ და კიდევ ერთი თხოვნასავით მექნება, თუ გაქვთ რამე ინფორმაცია, ეჭია თუ რა საჩხერეში უკვე მეორე წელია საგნის ექსპერტი თუ კოუჩი არ დაგუკავშირებია და პორტფოლიოსთან მუშაობა რო მოგვიწევს ალბათ გეგმავთ, ხო, აი ვის შეიძლება რომ ამ საკითხზე რომ გავარკვევს. ხო. მადლობა. რაღაც მინდა გკითხოთ. წელიწადში მასწავლებელმა რამდენი კომპლექსური დავალება შეიძლება ჩაატაროს? და პარალელურ კლასებში
ითვლება თუ როგორ არის, აი მაინტერესებს ეს. Paralelul clasei ითვლება რას? Ემ მაგალითად კომპლექსური დავალება მაქვს მესამე კლასში. Ორივე კლასში უნდა ჩავატარო თუ აი ერთში რომ ჩავატარო, აი ერთი A მაქვს და B. აი ერთში რომ ჩავატარო. Da, A-ში რო ჩაატარებთ, B-ში რას გააკეთებთ? Da. Ai complexuri, ai magalitate, ერთი კომპლექსური დავალება მითხარით. Tu შეგიძლია. Ჩემი ქალაქი, ჩემი სოფელი. Yeah. Oh, ai minte ce va dar? Ert, mesame că lași... Anu a hati, nept. Ar va hati, nept. Minte aplicația. Iba tonu, aplicația, ce mi calaki, ce mi sopeli. Anu, romeli rațaz, magalitat. Mesame a clasi, romeli rațaz, mesame a clasi. Tu în gada ți cu tetrom, gag etebinot, ești complexuri, davaleba. Თავიდანვე შეიძლება თემა იყოს სიტყვაზე მე და გარემო ან რაღაცა ესეთი. Ხო, თემა კიდე ჩემი კა. კი ბატონო, საათებს განსაზღვრავთ, თქვათ რომ 7 საათი სიტყვაზე და როგორ მივდივარ ახლა ეს კომპლექსურ დავალებამდე, ხო რომ ნუ გასაგებია გავაცანი ეს პირობა და მანამდე რომელიღაცა ნაბიჯში თუ აპლიკაციას ვაკეთებინებ, აუცილებლად აპლიკაციის სავარჯიშოები და რაღაც დავალებები უნდა მივცე, ვაჩვენო ნიმუშები, მერე ვაჩვენო ალბათ პეიზაჟზე ვესაუბრები, რომელიღაც ერთი ნაბიჯი იქნება, ეს პეიზაჟი დაუშვათ რაღაცა სხვადასხვა ტიპის პეიზაჟები, იმან ესე დახატა, ამან ესე დახატა, კიდე ვაჩვენებ აპლიკაციის ტექნიკით შესრულებულ პეიზაჟებს, პეიზაჟი რა არის, გავიხსენოთ ისა ესა. Mesame nabiji tu kide ik ragatsa feri sheleba shemovitano an aminde an ragatsheba ferze mkondes da mere davavaleb amas romeli gatsa mesame a klas da amasobashi mesame b shi ravshvebit a igive rato ar sheleba ro gavaketo a rato gveshini am kompleksuri davalebis ar gveshini mara ara tankhob ambobt ro isedats ese mushaobdito da ai a da b shi ra ganskhaveba are paralelul clas, Juana i-a spus. Arat, ad complexul davaleba și arat, i-a spus, ai, rat smeha, specialul ăsta afcere, ești procesul de napige, bifo. Ai rat o șeleba, ești gaketo, romeli, rat, ert paralel și de meore paralel și ara. Mengonizan, sahaliso, marti, videc, argei. Meore clasi, da, ai rașele, am dros roga ketede, scansfave buli. Da, ha, tu ai rașele, ba. Anu, ești squindaru, aplicația va sta vlot de meore zara. Ara, rugura rad, magra, mai magari te trașe izile, vot, când arăt, cât da, tu e gara. Ara, rad, o șele, ba, gansfave buli, da, rațis, ga keteba, mogindet, mesame clasi, schwap aralelsi. Ai ეგეთ კითხვას დავსვამდი. Არა, მასი არა პირიქით, მე მასე მაგაკეთებული და მასე ვაკეთებ, მაგრამ მაინც ორი კლასისა და ძნელია ეგეც, რომ ერთისაც, მეორისაც, მე მაგაზე ხო ბევრ რაღაცას ვაკეთებ, მაგასთან დაკავშირებით, წერტ, რა ვიცი, 1000 რაღაცას ვაკეთებ და ცოტა ძნელია იქა და რამდენი მას განსხვავება იქნება მხოლოდ მოსწავლეების შეფასებაში. Რაც ისედაც უნდა გააკეთოს. დანარჩენი დაგეგმვა, სამიზნეცნებები, ნაბიჯი, დავალების პირობა, ეს ხო ერთხელ წერტ და თანაც ყოველ წელს ერთი და იგი ხო არცულია. არა, ყოველ წელს როგორ შეიძლება, მაგრამ არა, ყოველ წელს შეიძლება შეცვალო იმის მიხედვით, დაუშვათ თუ რაღაცა არ იმუშავა, აი ამ ციკლს თუ შევხედავთ. Შეიძლება გადავსინჯო და რაღაცა ოპტიმიზაცია გავაკეთო, მაგრამ რეალურად ეს დიდი სამუშაო ყოველ წელს ხელახლა გასაკეთებელი არ არის და მით უმეტეს თუ კათედრაზე ერთად მუშაობთ, პირიქით პარალელებში რო სხვა რაღაცას აკეთებთ, ეგ უფრო რთული არ არის? Da, რამდენი შეიძლება იყოს მაგალითად მასწავლებელმა რამდენი კომპლექსური შეიძლება გააკეთოს? Რამდენიც დაჭირდება. Აი გავიარე რაღაცა ბლოკიან თემა, ხო? Მერე ხო რაღაცა უნდა შეჯამება გავაკეთო, რომ აი მივხვდე ის რაც მე გავიარე და რაც ვასწავლე,
randena dai tu ise samostavle ma amis sašvalebas madzlebs iseti davaleba romelshits bevr rambis ertat gamovaqenebineb im bevr rames rats manande vasstavle ekha marto khazze kho ar gavaketebineb davalebas is khazi me tsalke kho ar mainteresebs ik formaze vimushave ragatsaze vimushave mere modi am qelapers ragatsa iset pirobas movifikrep ro მოდი ეს ყველაფერი ერთად დაკავშირებულად როგორ შეიძლება ბავშვმა რა დავალებაში შეიძლება გამოიყენოს რომ მე მივხვდე ის რაც მე ვასწავლე რამდენად აითვისა მთელი ამბავი ეგ არის მეტი არაფერი შეიძლება ერთი კითხვა მე დავსვა დია გესმით ჩემი დია აი, სწორედ ეს ტექნიკური, აი, დროში და სივრცეში მაინტერესებს დავალებისთვის. Ну, თქვათ, გავდივარ, რა ქვია, თემას ადამიანის და ხელოვნება და თუ როგორც არის რა. არის თქვათ 8-10 საკითხი, ხო? შემაჯამებელი გასაგებია თემა რო დავდება, თქვათ, ბოლოს კეთდება, ну, ბოლო დღეებში კეთდება შემაჯამებელი 2-ა თუ 3 ყველა თემის ბოლოს კეთდება. ესე არ არის? შესაბამისად, ახლა კომპლექსურზე ესე ვიტყოდი, რომ თქვათ 2-3 კვირა იძლება და თვითონ რაღაც პროცესში დასაწყისშივე რა თემის მიმდინარეობის დროსაც, მაგრამ ტექნიკური პრობლემებია, ბოლოთონ თემები ბავშვ შეიძლება ჯერ მისული არ არის და მე კიდე დასაწყისში ხო ამუშავე ბავშვებს. თუ ეხლა მე როგორც ეხან მოგისმინეთ, აი ასე თქვათ დამთავრების შემდეგ რა, სადაც შეიძლება დაუბრუნდე აი ის თემა პირველი თემა თქვათ და არა არა აი მოდა ხელოვნება აი ნახეთ როგორ ხდება ტექნიკური ხო დეტალიზაცია მაინც თვითონ ხო პროცესში როგორ ვაკეთებთ ამას ანუ თქვენ აიღეთ ეს რაღაცა თემა ნუ თემა ის არის რა გარემო და ხელოვნება თქვა და არის ბატონო გარემო და ხელოვნება ხო აი აქ თქვათ 21 გაკვეთილი აგერ აი ეკრანს თუ ხედავთ თქვა დავწერე რაღაცა გარემო და ხელოვნება ამ გარემო და ხელოვნებაში ვამუშავებ რაღაცა ქვეცნებებს მთელი ამბავი ეგ არის რომ ესმა განსაზღვრული და წინასწარ მაქვს მოფიქრებული პირობა უბრალოდ კი არ ვაკეთებინებ პირობა მაქვს მოფიქრებული მე ეს პირობა გავაცანი უბრალოდ მოსწავლებს უთხარი რომ აი სიტყვაზე 20 საათის მერე თქვენ შეასრულებთ ამა და ამ დავალებას და რაღაცას ვაცნობ ამ დავალებაში რაღაც მაგალითი მომყავს ისა ესა ანუ ვამზადებ რო მომავალში, აი, სიტყვაზე მე რო თქვენ ახლა რაღაცა დავალება მქონდეს. მესმის, მაგრამ უკვე ხედავ რომ ტექნიკურად ძალიან დიდი პრობლემატურია, მithumet es ბავშვებთან და მithumet as 17 და 16 და ეგეთ კლასელებთან. არა, ელემენტარული ახლა რაღაც შემდეგ ასე თქვა პოზიციი უკაცრავად ტერმინისთვის პოსტლეზე გავაკეთებთ რაღაცას აი ამასაკის ბავშვებთან არ ვიცი რა რთულია ძალიან მაგრამ ნუ არა რაღაცნაირად მაინც ვახერხებთ იმიტომ რომ პროცესში პირდაპირ აი თუ გასაკეთებელი მაქვს რაღაცა პლაკატი ან რაღაცა მოვლენაზე რეაგირება და უბრალოდ გაკვეთილი მაქვს რომ აი გინახავთ და აი ხელოვნების გზით შეიძლება რომ აი რაღაც აი თქვენ რაც გაწუხებთ ან საზოგადოებასაც აწუხებს ან შენ მეზობელსაც აწუხებს ხელოვნება აქ რაშუაში აი შეიძლება რომ ხელოვნების გზით მე რაღაცა პრობლემა მოვაგვარო წავა დისკუსია ხო შეიძლება არ შეიძლება რაღაც რაღაცა ნუ ეხა ეს ძალიან უხეშ მაგალითი მომყავს მე ვაჩვენებ ნიმუშებს რომ აი ნახეთ აი ომი ხო საშინელება აი ეხლა რომ მიდის ისა ესა აი სხვადასხვა იმის დროს აი ესეთი პლაკატებით და იმითი ხდებოდა რეაგირება. მარტო პლაკატით კი არა, კიდე ხელოვანები აი ამ გზით გამოხატავდნენ პროტესტს. ან ეკოლოგიური პრობლემაა. რაღაც მოკეთ ჩავითრევ აი ამ საინტერესო რაღაც დისკუსიაში და ვეტყვი რომ იცით რა, აი ჩვენ ეხა ჩვენ გავივლით რაღაც ამ 2-3 კვირის განმავლობაში რაღაც აი ესეთ თემას, ესეთ საკითხებს და მე გვექშევქმნით აი ესეთ და ესეთ დავალებას და არ გაინტერესებთ თქვენ როგორ შეძლებთ ამის რეაგირებას. თქვენ გეკნებათ ასარჩევი თქვენთვის აქტუალური თემა. მე თქვენ ამასობაში გასწავლით როგორ აკეთებდნენ ამაზე რეაგირებას სხვები რა გამოსახველობით საშუალებებით და თქვენ როგორ შეიძლება ეს
მოახერხოთ და ბოლოს თქვენ შეძლებთ, იცით, აი ამის გაკეთებას. აი საინტერესოა, მადლობთ. კი, კი, გასაგებია. აი ესე უნდა წავიდეს. კი, რაღაც შემოქმედებითი მიდგომით ხო, რაღაც. შეიძლება ერთი ანუ წინა აა ანუ წინა დაიწოდეს ბავშვმა რომ ლექსკურსოლება ხო და დავაინტერესო რაღაცით. Ეხლა ძალიან დაინტერესდა დაინტერესებული გახდნენ ლანდშაფტური არქიტექტურის მხრივ. Da, თვითონ მომთხოვეს რომ ასწავლებელო ჩვენ მომდითო მაკეტებს გავაკეთებთ და დამიმზადეს მაკეტები. აი ჩვენ სოფელშიო გვინდა რა იყოსო ასეთიო პარკიო და გააკეთეს პარკი საკმაოდ დიდი ზომის. შიგნით ჩადრევანია ეს რა თქმა უნდა ხა ტექნიკურად ეს არისო ძალიან გამართული მაგრამ ეს დავეხმარ. აი მნიშვნელობა ჩვენ ხო არ ვერ ვასწრებთ ამის სწავლებას სათანადო დონეზე ხო. ხო და ეს შეიძლება ეს თემის ბოლოს იყო უკვე ეს ლანდშაფტური არქიტექტურა და ინტერიერის დიზაინი და დააინტერესოთ რატომღაც ლანდშაფტური. და ეს ჩაითვლება პროექტად ანუ აქ ჯგუფები შექმნე ორმა ჯგუფმა გააკეთა. და ჩაითვლება ეს პროექტა თუ კომპლექსურად ეს მაინტერესებს და ის შეფასება მე უთხარი რომ აი გუნდის წამყვანი ვინც არის იმან მითხრას რა დოზით მიიღო მონაწილეობა რომელმა ბავშვმა და ამისი შეფასება რო უნდა მოახდინო აი გეტყვით ახლა თუ თქვენ ისევ დაუბრუნდეთ ამ ჩვენ ჭრელაჭრულად იმას ხო თუ თქვენ ეს გქონდათ რაღაცა თემა აღებული, მაგალითად ხელოვნება და გარემო ამ შემთხვევაში. თუ თქვენ განსაზღვრული გქონდათ, რომ ამ თემის ფარგლებში დაამუშავებთ არქიტექტურის სახეობას, დარგს, არქიტექტურა, ლანდშაფტური არქიტექტურა. მაგ შემთხვევაში აუცილებლად მნიშვნელოვანი იქნება დაუშვათ აი ქვეცნებები, პროპორცია, მასშტაბი, რიტმი შეიძლება იყოს გეომეტრიული ფორმები შეიძლება არ ვიცი ფერს აქვს თუ არ ვიცი ხო რაღაცა თანაფარდობები და რაღაცეები და მთელი ეს ყველაფერი თუ გაქვთ თუ თქვენ ეგ მოფიქრებული ქონდათ რომ მე მოდი გავაკეთებინებ ან კი ბატონო გზაში მოიფიქრეთ მაგრამ მთელი ამბავი არის რომ ეს მანამდე უნდა ხოდეს ამის გასწორება რომ გავაკეთებინებ ლანდშაფტური არქიტექტურის მაკეტს რომელშიც მოსწავლე რასაც მე აი ამ ნაბიჯებში ვასწავლი ხო ამ ყველაფერს იმ ნიმუშით ამ ნიმუშით იმ აქტივობით იმ რაღაცა ამით და ამითი შეძლებს მე ამ მაკეტში ამ ყველაფრის გამოყენებას ხო ესე იგი უკვე განსაზღვრულია ის ქვეცნებები რომელიც თქვენ შეასწავლეთ მოსწავლეებს და შესაბამისად უნდა უთხრათ რომ შექმენით დაუშვათ ლანდშაფტური არქიტექტურის მაკეტი სადაც გამოიყენებთ არ ვიცი რა დაიცავთ რაღაც ან თავი მანდ არის იდეა ხო რომ დაუშვათ შეიძლება პირიქით დარღვეული კონდეს პროპორციები და რაღაც პრობლემატური ის შექმნას მაკეტი და პირიქით გასარჩევად გამოიტანოს, რომ რამდენად ჰარმონიულია ან რა, არა აქვს მნიშვნელობა, მოკეთ რაღაცა პრობლემა უნდა დაისვას, იდეა გამოიტანოს და მერე თქვენ უნდა შეძლოთ შეფასება, რამდენად გააზრებული აქვს ის ყველაფერი, რაც თქვენ მანამდე ასწავლეთ და რამდენად შეძლო ამ ყველაფრის განხორციელება. ოღონდ ის კი არა რომ ტექნიკურად მაკეტი იდეალურად შეასრულა. ამის შესწავლის დრო არ არის ეგ მთელი ამბავია, მაგრამ წარდგენისას რო გეტყვის, რომ მე აი ამისი თანაფარდობა დავიცავი ან არ დავიცავი, იმიტომ რომ რაღაც ანუ გააზრებული აქვს იცის თანაფარდობა რა არის. მე ეს არქიტექტურული რაღაცა ნაწილების და დეტალების რაღაცა რაღაცა აი ეს პროპორცია მე გადავწყვიტე რომ ლანდშაფტური არქიტექტურა აი ამ გეომეტრიული ფორმის ხეები მექნა იმიტომ რომ რა მეტი რა გვინდა ამ მოსწავლეებისგან ანუ თქვენ თუ მანამდე ნაბიჯებში ეს ყველაფერი ასწავლე და მან ეს რაღაცა დავალებაში განახორციელა და გააზრებულად ისაუბრა ამაზე და დაფიქრდა
Me am periodi, am ragatze ebze vaketeb, am kvetne bebze da am sak itxze mushaob, imtoro nebismieri tema zan bevri rakursit sheileba, kho dava mushaot. Gachnia mastavlebels ra interesia kika. Ak tavisuflebi khas tken. Da mere iset davalebas moipikreb sadats rats tken interesi konda da rats tken amechadinet. Rasa asta a luat sănătate. Când a trăm de nat, ședele jamis gaz gage bade gamu gineba. Ai, meti, ma dară periarhte bara. Aha, arge, tidi ma dulma. Calbata nu bova ședele varom tco. Mă magalitat, mă hute clasi ceva dare complexuri da valeba, gerșe varci e tavi dan rom, ra producti unașe. Da, imi smi hedui dau gegme. Sahem doanele și vomze, neșesa pamisi nabige, biscau cu tilebi, magalitat, compoziții zganați leba, meurinci operebi, contrastul iperebi, perebze condaga cu tile, mesame nabige cu sirce, peizajul zgad mulțumat de sirce, da, mereu cu era tehnica una gamogor energie, da, pusu cu șecunit producte, mega va câte PowerPoint, o la peri, da, asu cu. Da, sati tăuți gava că te văd când mă uitarebel șepase, băs magram. Am PowerPoint-i ceavde, mi-marte bici doneze romle bici gavit, ne nis nahate. Aha. Multistructurul doneze is nahate, bida eti șepase bă gau că te văd. Magram sati tăuți, mere au țigle vlad gau că te văd. Anu, hoela, nabici zgavli ședec, ai produs cunidit, ra, eti sitcuit, iseti lamazi gamo mi vida. Tu შეიძლება გაგიზიარებთ კიდევაც თუ არის დრო ჩემს ნამუშევარს. ერთი კითხვა მაქვს, აი თქვენ პედაგოგიურ პრაქტიკაში ხა გასაგებია რომ პრაქტიკულ დავალებებს აკეთებინებდით მანამდე. აი რა შეიცვალა, ხა არანაირად ეს კითხვა არ არის მიმართული რომ გინდა თუ არა ვაიმედე და გადასაერე. Რეალურად მაინტერესებს რამე გაგიადვილდათ თუ არა და რამე უკეთესი თუ მოხდა აი ამ პრინციპით. წინასწარ დავგეგმე ქალბატონო ბუბაი რა ნაბიჯს გავივლიდი მართლა. Და ზუსტად იცოდით საით მიდიხარ და რა გინდოდათ რომ მიგეოთ. დიახ, დიახ, ეს სამივე ცნება რომ დავამუშავეთ, სუსათოთ ეს ხაზები, ფერები, ფორმები, ხერხები დავამუშავეთ კომპოზიციის განაწილება და უკვე სივრცის ილუზიის შექმნა ნამუშევარში როგორც გადმოცეთ სივრცე, ესეც უკვე სახვითი ხელოვნების ხერხებიდან ბავშვები ნელ-ნელა ვასწავლით და ჩვენც ვსწავლობთ მასწავლებლები რომ გასიტყვება მოახდინონ თავიანთი ნამუშევრის და ეს ტერმინები ხელოვნების ენა მოიყენონ და ვაჩვევთ ნელ-ნელა ბავშვებს რა და ეს სურათი უკეთ გამოჩნდა ხო აი თვითონ მოსწავლის მიღწევის დონე და კი და ჩვენც ვაქცევთ მასწავლებლები ყურადღებას უკვე მაგ ხრი რომ ეს ხელოვნების ენა გამოიყენონ ბავშვებს სახწერის დროს. Და ტერმინები დავაპარაკე რომ კომპლექსური დავალება ძალიან ძალიან კარგია. რთულიაო, მაგრამ ძალიან კარგია. Შეიძლება სირთულე დოკუმენტაციაში თუ დავალებაში, იმიტომ რომ ხო ვამბობთ რომ ისედაც ვაკეთებთ დოკუმენტაციაში. Da. Da rast ktoven, ai mag dokumentebshi, rast. Khom unda nes dauzero bavs ara, khom unda sheafaso solo taksonomit, khom unda gaagebino, ai ra gaaketa, kargat da ra aks gas is chamochena, khom unda gaagebino, arunda utkhra, ai. Kho da manamdets ar vaketebit. Manamde ra, kalbotono, isa buba, manamde ra ფერი რომ მინდოდა რომ დაემახსოვრებინა ბავშვა და კონტრასტული წვილები დაემახსოვრებინა ვერ ვახცევდი. ქრებოდა ჰაერში. ხო და ესეი არ უნდა დაემახსოვრებინა. იმას რომ მანდა ილაპარაკოს. იმას უნდა დაემახსოვრებინა, უნდა გემო გაესინჯა და ო ენახა გემო ზუსტად აესე. ვერ მახსოვრო. რატო უნდა დაემახსოვროს ამ საწყალმა ბავშვმა რაში
აი არა პირიქით, ეს არის გემოს გასინჯვა, ეს არის პროცესი, ეს არის სამყაროს აღმოჩენის გზა, თვითგამოხატვის გზები. აი არ უნდა დაემახსოვრებინა და მაგიტომაც ვერ იმახსოვრებინა. Да документация раз разя лапараки небисмер ту васцავლი სწავლება შეფასების гараჟში არ არსებობს. აბარ რანაირად ეხა მე უკუ კავშირი ხო უნდა მივიღო. მე რო ვიღაცას რაღაცას ვავალებ და მე აღარ შევაფასო, იმან ვერ გაიგო სწორია, არასწორია, თუ არასწორია ხო უნდა შევუსწორო, რომ აი ეს იყო არასწორი და ეს გასაუმჯობესებელი. აბა ამის гараჟში სწავლება როგორ არის? მაშინ სწავლება აღარ ქვია მაგას. მაშინ ქვია, რომ სცენაზე ვდგევარ მარტოკანა ჩემ რაღაცა იდეებს ვავითარო. ხო, უნდაულება არის ისე, რომ უნდა იცოდეს ხიახის რაც დაინახა, უნდა თქვას, გამოიყენოს და ილაპარაკოს. გააზრებისთვის არის ეს ყველაფერი, რომ ჩვენ მივხვდეთ რამდენად გააზრებული აქ, ხო? კი. ორე მაგაზე ჩვენ ძალიან ბევრს ბრძოლობდით, მაგრამ ვერ ვაღწევით. აი ახლა უკვე ვიცი რატომაც უნდა მეც ვიცი და იმანაც იცის, ხო? იმასაც ვაგებინებ. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია. უბრალოდ მე ახლა რას ვწtildeობ, იცით რომ აი რაც გერთულებად მინდა რომ ცოტა მარტივად დაგანახოთ, რომ სინამდვილეში არ არის რთული რა. მანდეთ კენვაკ მთელი ჩემი მცდელობა ახლა. ისა, რამდენადაც ვიცით, გზამკვლევი თქვენი შედგენილია. ჩვენი ერთად, დიახ. ჩვენი ერთად, ხო. მე წავიკითხე. იცით როგორ არის ეგ გზამკვლევიც? დიახ. იმ მომენტში რო ვადგენდით, ის გვეგონა რომ კარგია. ეხლა შეიძლება წავიკითხო და ვაიმედე და ეს შესაძორე ეგ ჩვეულებრივი პროცესია. ანუ ეგ მუდმივად რაღაცას აღმოაჩენ, მუდმივად ისა. ჩვენ ვიზდებით, ჩვენ ვწავლობთ, ვითარდებით, ხო? ეგ ერთ ადგილზე ხო არავინ არ არის გაჩერებული. ასე რომ ამ წუთა შეიძლება ეგზამენები სულ სხვანაირად დაგვეწერა, მაგრამ პრინციპი მაინც ეგ არის, ხო? კი. ქალბატონო, თუ შეიძლება. აი, იმაზე ხო აქცენტი რომ კომპლექსური დავალება უნდა შესრულდეს კლასში, ხო? იმიტომ რომ მე მშობელი ვარ და ხდება ისე რომ ბავშვებს სახლში აძლევენ კომპლექსურ დავალებებს თან რაღაცა აძადეგებს ხოლმე. დედა ამ დროს როგორ ოფიცერნა? არ ვიცი რა კომენტარი გავაკეთო. ეხლა კი ადრეს მას ესენი გამჟღავნდა და სხვათა შორის ისეთი ქოთქოთი ქონათ მშობლებს აღარ იცოდნენ რა გაეკეთებინათ და აკითხებდნენ მასწავლებლებს რომ მოგეხმარათ თქვენი ჭირმა კომპლექსური აქვს. ნუ აი სულ სხვა მიგავა თემას ვცდილობდი და შეგვიძლია კოლეგები პროპოლა არ იყოს და რაღაცა აქცენტი რო გაკეთდეს ხოლმე მასე რომ შეესწრეს კლასში. იცით როგორ არის ახლა პროექტია, დიახ, ანუ არც აქ არ არის შაბლონი და ის რა ქვია, მე ძალიან არ მიყვარს ეს, რომ აი ესე და გინდა თუ არა ისე არა და რაღაცა. თუ მასწავლებელს რაღაცა ეგეთი ამოცანა აქვს, რომ იქ პროექტია შევა, რაღაცა ნაწილი ამ პროექტის რაღაც ნაწილზე სახში იმუშაონ, შეიძლება ახლა არ ვიცი რა გააჩნია რა დავალებაა და რა მიზანი და ამოცანა ქონდა. ხო ნაკლებად არ არის რა საჭირო, როცა პატარები არიან. არა, სახში დავალების შესრულებაში მთელი ოჯახია ჩართული, მაგალითად კომპლექსური პროდუქტი ეს არის, რომ შექმნას მაგალითად ბუნების ხედი, გადმოსცეს რამე მოვლენა, გამოიყენოს დინამიკა, წინხედი, უკაღი და მთელი ამბავი რაც ასწავლეთ. იქ კონტრასტული ფერები და რაღაცა, ამაში მე მთელი ოჯახი ჩაერთვება და გამზადებულ პროდუქტს მოგიტანენ, თქვენ მიხვდებით ბავშვმა გააკეთა ის თუ ვიღაცა. ბებიათი ის და ის რა ქვია? ხო, ხო. ის და უჩა ის რაღაცა. და
Deda mhatvari qavs da mama arhitektori, ai nu eseti ragas vtebit da. Magram bavsma prezentatsia khom unda tsarmoadgen. Gaketebuli ar ari prezentatsias ver tsarmoadgen. Ameto is bavshi shepaseba khteba prezentatsiidan gamomdinare da ara im produkti da ra. Rato matsarchebuli khatro bavshi tsarmoadgen. Prezentatsias dainakha dainakha. Rato ver tsarmoadgen zakhas vetqo ragasa produkte bavshma o să mi gătiți mâncare, națiun, națiun, dau le băgăt, masăule băgănați, dar băușma, tăuș. Magit o vânbo pro, ai vera perze verbuit cu itro, ginda tuara ese arada, ginda tuara ese, kida eșeț domada esara. Anu tu tăuș motcue bis formari da, mas xudeba, mșobeli andragatza, radcama unda eg ara magram. Tu ragatza tăuș mizani ac, masăule băs, anu. Nu viknebit kategoriulebi ra, qvelaperi sheileba tu ki ragatsat sasavlo mizans amas. E baton, shedevrebs aunda davalodot ega. Tamshobeli umotsobs sitqvaze da ratomas as sheileba ro kompleksus mishi miekhmaros. Bavshmo nemede prezentatsiit ganikhilos mastavlebadan rogor gaaketa davalo. E baton, tkuen rogors mastavlebeli tu tvlit ro es mainz informats ციული იქნება, ინფორმატიული იქნება. აუცილებლად იქნება, აბა რა. კი. ვсё, თქვენი გადასაწყვეტია რა. მანდ ვერამე ვერ ჩაერევა, რომ გინდა თუ არა ამ ფორმით ქენი და იმ ფორმით ქენი. უბრალოდ მე თვითონ როგორც მასწავლებელი პრაქტიკულად სახში არასოდეს არაფერს არ ვავალებდი. აი ეს კომპლექსურზე საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია რა. ყველაფერი ხდებოდა კლასში, ჩემ შემთხვევაში, მაგრამ ეს ჩემი სტრატეგია იყო. მე ვარ ეგრე და სხვას ვერაფრის ვერ ვეტყვი, რომ გინდა თუ არა შენ ესე რატო კენი ან არ კენი. მეც ეგრე ვარ და რა. შეიძლება საერთო? გადარო. პრობლემებს სწორად ეს დავალე. შეიძლება თქო არა. დია. მოგესალმებით. მე სამეგრელოდან ვარ კოჩკიანი. გამარჯობა, გიცნობთ. მე გამარჯობა, როგორ ბრძანდებით? კარგა თქვენ. Mă da, ești la Hancha Verte, zlivi, s-o gurcihne, da? Ești la... Pa mi-e tuturor hatvari, vă ești la bădă? Ești la Helonevis cabinet, imam, ăla preda. Asodes, vă aușești, sahci, iar mimicie, da, vă leba, ce însul mușaos. Helonevis cabinet, ce mușaos, vă aușești, este ghi, rat, urmoci telia, titmis, rat, scola și mușaos, da. Irvela, ai am complexuri, ma, iseti care îi mușau, ba, dacă ați trebuit, da, ce înda, iseti motivația, ba, și eu, ar fi ci s-a dicot, vi da, pe ce înzi am orgebului, este complexuri, da, ale bebi, da, proiecte. Hangi de mi m-a stala și gada, vedi, e hlada, iseti rahatie, suagete, resat, sarva marto, sasa ciucre, nivte, bici, sconda, proiecte, conda, mehute, clași, complexuri, da, ale bebi, profesore, da, Camu pe naga, e tu gava că te-ai mers să cumperi mocme do gai se pară cu ea. Răscai că da, vola pentru să cumperi mocme do, imas mohmar de bada, echmare biam băușe biam gătirve bule bise rolu cu idora gat cine te bide. Teli școala chat uli cu da, iese tica argi, mușa oba mi de, se zici mi arvi. Cu da, e mozaica zica. Am chelara gat. Cu da, hangi de mozaica și va mușa ve băușe bise. Ехла ისეთი სკამები და მაგიები გავაკეთეთ და ვაკეთებს კიდე ჯერ არ დაგვისრულებია პატარა ტუმბოები ხეებისაგან გამოგვიჭრეს და პირდაპირ მოზაიკით ვალამაზებთ ირგვლივ ვაწებებთ იმას და ისე არ ვიცი მე უბრალოდ ესე იგი მთელი დილიდან საღამომდე ორ სკოლაში მუშაობ და ესე ბავშვები მოსვენება არ მაქვს ისეთ დღეში არიან ისე ძალიან უხარიათ ხელოვნების გაკვეთილი და არ ვიცი ყველაფერი გაკეთებით უკაცრავად და მასალასთან დაკავშირებით როგორ ხდება? აი ვინ გაწვდით მასალას, როგორ უზრუნველყოთ მასალას? კარგი შეკითხვა, იგივეს ვფიქრობდი მე მასალასთან დაკავშირებით. ხო, ის ძველი შემორჩენილი გვაქვს ჩვენ მოზაიკა და დასავლეთში ყველგან თითქმის ყველგან ჩვენი პანოებია გაკეთებული და ის შემორჩენილი მასალა მაქვს და იმას ხმარობდა წებოს კიდე სკოლა გვიყიდულობ ჩვენთვის. Mașala,
ხეში ჯოხებსაც ვაგროვებდი, მერე კი მოვყვდი იმის დამუშავებით, რომ ხელი ხიჭვი და რაღაც არ იმას ეკნათ, მაგრამ ეგენი მცენარეები, კენჭები, აგერ ეკანებოდა ატელიიდან მოქონდა ის ძველი ისინი, რა ქვია, აი მეორადი მასალისგან რო კეთდება ეგრე, არ ვიცი რა, უსაინტერესოა. ირჩი, ღილი, ძველი ქსოვილები, ძველი ჟურნალები, აი გიჟდებიან, მერე აი დავწერე. კომპლექსური დავალება ჰქონდათ პორტრეტი და პორტრეტი რატომღაც ყველა მაგიქვა, ახლა დედა შექმნის დედის პორტრეტი ყველამ და თნებზე მაგალითად გამოიყენეს ძაფები დააწერდეს, ღილები გაუკეთეს, სკაბები ჩააცეს და მშვენიერი გამოვიდა. კარგად, ეს მასალა ბევრად უფრო აინტერესებს სხვათა შორის მე ვიდრე მხოლოდ ხატვა, აი ფერში ან რაღაცაში რა. ასე რომ თუ არ დაგეზარებათ და არ დაიშურებთ იმას, აი ყველა მასალისგან იქმნება ძველი ჟურნალ-გაზეთები, იქიდან მე ისეთი ფაქტურების ამოჭრა შეიძლება. ძველი მუყაოს ხუთებისგან ისეთი ქალაქი გავაკეთებინე მერეზევიდან ისა, ნუ იმას კი მე ცხელი წებო და რაღაცები ჭირდებოდა, მაგრამ დავიცი რა, ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება. თუ ცხელი წებო საშიშად მიგაჩნიათ ხოლმე, ორმაგის კოჩები უყარდ ბავშვებს კიდე და ის ორმაგის კოჩები შეიძლება რომ გამოიყენო რაღაცების დასაწირად, თვითონ მოიფიქრებენ ხოლმე გამოსავალს, ეგეც ძალიან საინტერესოა ხოლმე. ანა ბეჭდებია მცენარეების ამ ტიხაზე, რა ვიცი. მეოთხე კლასელებმა შექმნეს ჩვენთან დაკიდული ბაღების მაკეტები. არაჩვეულებრივი გამოუვიდათ, ისეთი ფანტაზია გამოავლინეს ბავშვებმა. თუ კი რამენი ვიქონდათ სახლში, მეორადი ყველაფერი გამოიყენეს. ხო და აი მაგ დავალებაში შეიძლება დამუშავდეს არქიტექტურა, შერეული ტექნიკა, კოლაჟი, ანუ მასალა და ეს კომპლექსური, ახლა ჩვენ კურიკულუმში ეს კომპლექსური დავალებაში არ ქონდა გაწერილი. Ну, конкретно, თუ მანამდე თქვენ იმუშავეთ რაღაცა ქვეცნებებზე, ანუ თუ რაღაცა მიზან მიმართულად დაგეგმავდით ნაბიჯებში, გარკვეულ რაღაცას უკვე მან ხაზგასმით, მარტო ბაღი გამიკეთეს კი არ ეტყვი. ეტყვი, რომ აი გვაკეთებ აი რაღაცა მაკეტი, შერეული ტექნიკა, შეიძლება იქ რაღაცა რიტმი გამოიყენებინათ, შეიძლება იქ მცენარეების ფორმებზე გაგემახვილებინ. რა ვიცი, აი რას. არა, რას ვამბობ, იცით, ჩვენ სასკოლო კურიკულუმში არ ქონდა ეს გაწერილი, თქო და ანუ კომპლექსური, როგორ თქვა, ეს რა ქვია ახლა აი ამ კომპლექსური დაგებული ბაღი სახელმძღვანელოში, კლდიაშვილის სახელმძღვანელო რო გვაქვს იქ თემატურად არის ხო? ხო, ერთ-ერთი გაკვეთილი, ერთ-ერთი გაკვეთილი. კლას გააჩნია, ეგ დაკიდებული ბაღები ალბათ ძველი ცივილიზაციები გაიარეთ, გააჩნია რომელი კლასი, ხო, რაღაც ძველი კულტურა, რაღაცა მეოთხეში და ჩეულებრივი გაკვეთილი, ანუ ერთი ორი გაკვეთილი დაგჭირდა ამაზე რომ გვემუშავო. მაშინ ეგ არის შუალედური დავალება, სადაც რა განსხვავებაა ახლა მაგ დავალებასა და კომპლექსურ შორის, ხო? მან დიდი აქცენტი ბევრ ქვეცნებაზე არ კეთდება, ანუ ნაბიჯ-ნაბიჯ რაღაცის კონსტრუირება, რაღაცა ცოდნის კონსტრუირება ვერ ხდება ორ გაკვეთილში, ხო მართალია? ეგ არის ძალიან სახალისო და კარგი აქტივობა, რომელიც გამოდგება მერე დაუშვათ, აი აქ რაზეც გაამახვილეთ ყურადღება, აი მარტო ბაღი გამიკეთე ხო არეუბნები, არა
იქ რაღაცა გამოსახულება საშუალებებზე ხო? მაკეტი და დიორამას განსხვავება ისწავლეს. ხო, მაგრამ მან უკვე მნიშვნელოვანია რა თემაში კრავთ ამას, ეგ რისი ნაბიჯია, რისი ეტაპია, რისი შუალედური დავალება, მე რისთვის ასწავლით მაგას და აი ბოლოს ეგ რაღაცა რაში შეიძლება გამოიყენოთ, მაგალითად რითი შეკრავთ, ხო? თუ გარემოს და ხელოვნებას ასწავლით, ხო? დაგეგმილი სასწავლო მიზანი რა ქონდა მაგას, რომ ბოლოს რისი რომელი მთელის ნაწილი მინდა ეგრო გახდეს. აი ეგ განსხვავებაა დღევანდელ მიდგომასა და ძველ მიდგომას შორის. იყო ძალიან საინტერესო, კარგი აქტივობები, რასაც ამ საგანში ისედაც ყველანი ვაკეთებდით, უბრალოდ აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ რაღაცა სიღრმისეული კონსტრუირება ცოდნის ნაკლებად ხდებოდა. აი ეგ არის მთელი ამბავი, ეგ არის ამ თემატური მატრიც გააზრებული ნაბიჯ-ნაბიჯ ამ ქვეცნებებზე მუშაობა რაღაცა თემის კონტექსტში, რომ რაღაცა იდეა და რაღაცა შევკრა. აი ეგ განსხვავებაა, თორე განა არ ვაკეთებდით მაგას. ეგ კიდე შეგიძლიათ ახლა უცბად ვიფიქრეთ, წარმოგედგინათ, აი ეგ ხო კარგი დავალებები გააკეთეთ, ისე ხო არ დაიკარგება რაღაცა, ხო უნდა შეაფასეთ, ეგ შეფასება, ხო კარგად შეაფასეთ, ან როგორღაც შეაფასეთ, ხო არ უნდა დაიკარგო საბოლოოდ, ხო სადღაც ხო უნდა გამოჩნდეს, აი რისი ნაწილია და ბოლოს რაღაც დიდ დავალებას თუ გააკეთებინებთ, ხო რაღაცა ქალაქის მაკეტი გააკეთონ და გამოიყენონ ეგ გამოცდილება, ან რაღაცა, აი იქ მაგალითად ეგ უკვე გამოდგება რა, როგორც ნაბიჯის რაღაცა, ხო ერთ ნაბიჯში შეიძლება ჩავთვალოთ, ხო? ამ ეტაპზე. ხო, ვთქვით, აი არქიტექტურის ძველი ცივილიზაციების და რაღაც იქ შეიძლება რიტმული კომპოზიცია ახსენეთ და აუხსენით, ან ფაქტურა და ან ვთქვათ მეორადი მასალების გამოყენება. აი რაღაც აი რაღაც გამოკვეთეთ რა, დააკვირდით სტანდარტს ქვეცნებებს და ნახეთ აბა რომელ ქვეცნებებზე გიმუშავიათ. და ეგეც თქვენი გამოიკვეთება, თქვენი ნაბიჯის, ასე ვთქვათ, მიზანი. აი რისი ნაწილი შეიძლება ეს ეგ რო გავავრცელო ეხლა, გავავრცო ეგ თემა, ხო? ზუსტად ეგეთი დავალება მივეცი ჩემ სტუდენტებს ილიაში, ანუ რა მოვიფიქრე, რომ უნდა ენახათ ტელესკოლის ერთი გაკვეთილი, რომელიც იცით თქვენ, რომ სულ 15 წუთი გრძელდება და იქ მთლიან სურათს ვერ ხედავ და რაც არ უნდა საინტერესო იყოს, მაინც სულ 15 წუთია. და ვუთხარ, რომ წარმოიდგინეთ ეს გაკვეთილი, როგორც ჯერ ერთი განსაზღვრეთ, რომელი ქვეცნებებზე მუშაობს მასწავლებელი ამ გაკვეთილზე. იმიტომ რომ იქ ახსენებს, ხო, რომ აი ყურადღება რაღაცა, რაღაც, რაღაც. ეს გამოკვეთეს. ეხა წარმოიდგინეთ, რომ ეს გაკვეთილი არის ერთი მთელის რაღაცა ნაწილი, ფაზლი, ფრაგმენტი. აი ეხა რაზეც ილაპარაკა ეკამ რა. და დამიწერეთ თემატური მატრიცა აი ამ გაკვეთილს, რომელ ბლოკში ჩასვამდით და რომელი კომპლექსური დავალებით დააგვირგვინებდით და ერთი მთელი შემიდგინეთ. აი თემატური მატრიცა გამიწერეთ ნაბიჯები, რომლის ერთი გაკვეთილი ან ერთი რაღაცა ნაბიჯი შეიძლება იყოს აი ეს გაკვეთილი. აი ზუსტად რაზეც ეხა ვისაუბრეთ, რომ წარმოიდგინოთ ეხა აი ეს თქვენი დავალება როგორც ერთი რაღაცა თემის ნაწილი, რომელიც უნდა შეიკრას რომელიღაცა ერთ კომპლექსურ დავალებაში. აი ეგრე თუ დავიწყებთ აზროვნებას, ყველაფერი ძალიან დალაგდება და არაფერი რთული მაგაში არ არის. კიდე ხო არა გაქვთ რამე შეკითხვები, იმიტომ რომ მე მგონი ძალიან გაგვიგრძელდა. გადაგღალეთ უკვე. არა, არა, აბსოლუტურად არა, პირიქით ძალიან. მატრიცები იქნება გამოგზავნილიო მაღაზიისა. გაინტერესებს, იქნება თუ არა? ხო და მატრიცები იქნება. არასწორი პასუხი გავეცე ხა ცოტა ხნის წინ, სახელდაგვარი ვერ აღვიქვი კარგად. როგორ მატრიცებზე ამბობთ? მატრიცის ფორმა, შაბლონი თუ შევსებული მატრიცები, რაზე კითხულობთ? აბ შევსებული მატრიცები მოვაო სკოლებშიო, წინათ გითხრეს და ის მაინტერესებდა, მართლა მოვა თუ არა. გამზადებულია და როდის მოვა, არ ვიცი, უბრალოდ არ ვიცი, ანუ ეს სასკოლო კურიკულუმი წლის კომპლექსური დავალებების ცხრილი შედგენილი გაქვთ ყველას და ის რასაც ახორციელებთ, რომ ჩაიწეროთ ხოლმე, ეგ არის თქვენი მატრიცა.
E baton e guac. ხელოვნების მე-9 და მე-8 კლასში ძალიან კარგად არის მასწავლებლის წიგნებში მოცემული ეს კომპლექსური ბლოკები, მატრიცები და აი ამის მიხედვით რომ მე უკვე თუ შეიძლება, ვინც ახალი სკოლის მოდელში ახლა ჩავერთ, ჩვენი სკოლა ახალი ჩართულია და სანამ კარგად გავერკვევით ამ წიგნების მიხედვით რომ უკვე თუ შეიძლება. მაგისტრის არის ეგ, რა თქმა უნდა. ეგ მასწავლებლის გადასაწყვეტია. მიყვება თუ არ მიყვება და ეხა ამხელა რესურსია შექმნილი და რატო არ უნდა მიყოთ? სიღრმისეულად არის აქ გაწერილი ყველაფერი და კი, ოღონდ იქ შეიძლება შეგხვდეთ რომ რამდენიმე დავალება არის შემოთავაზებული და შეიძლება ყველა ვერ მოასწროთ. ეგ უნდა შეარჩიოთ ან მოდიფიცირება გაუკეთოთ, მოირგოთ. ხო, მოირგოთ. ბევრი რაღაცებია ხოლმე შემოთავაზებული, აი ყველაფერი უნდათ რომ თქვენამდე მოიტანონ ავტორებმა, რა ჩვეულებრივი რესურსებია ხოლმე თქვენ იქიდან თქვენ რაც დაგდრასაც მოასწრებთ, რაც თავარია იმ განსაკუთრებით მე-8 კლასში თითო საათში. აი ეს არის. მოგესალმებით. ორი კომპლექსი ვთქვათ. ხომ შეიძლება? ვერ გავიგე. გარკვეულ შრომატევადია ძალიან და დიდ დროს მოითხოვს და ორი კომპლექსური ვთქვათ რომ მოესწროს ვიდრე დაითხოვენ ბავშვებს, ხომ შეიძლება? მეორე სემესტრი მაქვს მხედველობაში. კი ბატონო, ეგ თქვენი დასაგეგმია. რამდენი წუთი მოესწროს, იმდენს მოასწრებთ. ანუ მთელი წლის მანძილზე რამდენი თემატური ბლოკიც არის, უნდა მოასწროთ იმ თემატური ბლოკების გავლა და იქ თქვენ უნდა დაგეგმოთ რამდენს გააკეთებთ უკვე. ბოდიში. ორმასი მადლობა. უბრალოდ რაღაცას იძახთ ჩაგერთ მგონი ბოდიში. არა, მაგას ვამბობდი, რომ როგორც არის რეალისტური, რამდენი დავალებაც არის რეალურად შესასრულებელი, რამდენი ნაბიჯის იმით ვაპირებთ, იმ სამი ზნეცნებების დასამუშავებლად რამდენიც მჭირდება, ანუ ვერავინ მაგას ვერ გეტყვით რა. მან ხართ თქვენ და მოსწავლე და თქვენი მიზანი და ამოცანა. ეს კომპლექსური დავალება ფორმა არის. უბრალოდ უკეთ დასაგეგმათ რაღაცის და სადმე სხვაგან კი არ იმაშება ეს კომპლექსური დავალება, რამე სხვა კი არ არის. რაც საჭიროა, როგორც საჭიროა, რომ კარგად ასწავლოთ ბავშვებს, იმდენი უნდა გააკეთოთ. კაბოტონო, ანუ შემაჯამებლები რომ გქონდა დაგეგმილი. შემაჯამებლები რომ აღარ დავწეროთ და კომპლექსურები დავწეროთ სუმთლიანად არის ამ და კომპლექსური გააფორმოთ ჩვეულებრივ შემაჯამებელ დავალებად. შეიძლება ასეთი რამე? იცით როგორ არის, აი ეს განსაზღვრელი შეფასება, ვთქვათ, რამდენად იძლევა აი კომპლექსური დავალება, გავიარე თემა, ხო, და დავაგვირგვინე რაღაც კომპლექსური დავალებით. მაგრამ იმ შეიძლება განსაზ და ბლოკში მაგ ერთი ან ორი თემა თქვათ, ხო? აი ეს განსაზღვრელი რამდენად ეს კომპლექსურები რამდენად იძლევა სრულ სურათს, აი სტანდარტის შედეგები ყველა რამდენად მუშავდება ამაში. ნამდვილად ჩვენ პირადად მე ვამბობდი ხოლმე, მქონია ესეთი ისა, რომ შეიძლება იყო ეგეთი პერიოდი, როცა ვამბობდით, რომ შეიძლება კომპლექსურ დავალებას მივანიჭოთ განსაზღვრელი ფუნქციაც, იმიტომ რომ ძალიან ცოტა საათები გვაქვს და რამდენად ასწრებს მასწავლებელი, მაგრამ მიანიჭებს თუ არა ამ ფუნქციას, მასწავლებელმა უნდა განსაზღვროს ეს კომპლექსური დავალება რამდენად მოიცავს. ყველა აი შეიძლება ერთი თემა გავიარე კომპლექსური, მეორე თემა გავიარე კომპლექსური და მერე ორივე კომპლექსურში რაც ვამუშავე ის შევკრა რაღაცაში რა. შემაჯამებლით, ხო, შემაჯამებლის ან ხო, მაგრამ ის შემაჯამებელი შეიძლება ტესტი კი არ იგულისხმება მაგაში. აი შეიძლება დაუშვათ, ეხა ეგეთი ისიც არის აი შეხვედრებზე, ამაზე მსჯელობთ სურო. აი დაუშვათ, ხუთ მოსწავლეს ვაკვირდები ან რაღაცა, ეს დავალება შეასრულა, ეს აი ჩანაწერებიც რო გაკეთდეს, აი რაღაცა მოსწავლეებზე, ხო, მთლიანობაში, აი პორტფოლიოს ტიპის რაღაცა.
anu iseti ragats unda gaaketos masstavlebelma rats mas informatsiis met imas mitsems informatsiis aghebis met sashvalebas sashvalebas mitsems გასაგებია დიდი მადლობა და შეგვიძლია ხა მიდოდა ახლა პრაქტიკული ხო შეიძლება პრაქტიკულ სამუშაოებს რო ვაკეთებთ ეს აი ძალიან ბევრს როცა ვაკეთებ ახლა ინდივიდუალურადაც მუშაობენ ბავშვები და მეც მაგისი კითხვა მინდოდა ზუსტად ხო ჩაუთვალი მე რამდენჯერმე ახლა შემაჯამებელში ის კი ბატონო მაგრამ სტანდარტის შედეგებში ნახეთ სტანდარტის შედეგებში ბი რა გვაქვს ახლა ერთი წუთი აი ხელოვნების კონკრეტული ნიმუშის ანალიზი ოღონდ ამაში არ იგულისხმება თავის ნამუშევრის წარდგენა აქ იგულისხმება ანალიზი როგორ აკეთებს ხო მხატვრულ განსახილველ საშუალებები, ხერხები, ეპოქა, სტილი, რაღაცა, ავტორი, ინტერპრეტაცია და შეფასება მისი. სხვადასხვა ეპოქის კულტურის და სტილის ნამუშევრების ამოცნობა და რაღაცა. ამ შედეგებსაც ფარავთ იმ თქვენი პრაქტიკულით? ან დაუშვათ, შეიძლება ნამუშევარს აქმნევინებთ და ამ განსახილველობით საშუალებებს და ხერხებზე მუშაობთ, მაგრამ შეიძლება ისეთი აქტივობები არ აგაქვთ, სადაც თვითონ უნდა დასახოს და გადაჭრას შემოქმედებითი ამოცანა. ამიტომ საუბარია, რომ აი უნდა აიღოთ სტანდარტის ეს შედეგები, ეს სამიზნე ცნებები, ეს ქვეცნებები და განსაზღვროთ ის შემაჯამებელი დავალება, ის კომპლექსური დავალება ში ყველაფერი ამაზე მე მექმნება წარმოდგენა. Tu ragața gwerdzems cheba. Am kutkhit unda sheadginot tkueni shefasebis ambebits da kompleksuri davalebebits. Da mere ain gamsazgvel shefasebashi ramdenat is kompleksuri da es kompleksuri ერთი კომპლექსურით რამდენად ვიღებ იმ სრულ სურათს რა რომ დაიკარგა ხმა ხო ეხლა ისმის კარგა ჩემთან ხო მოკლედ აი ესეთი ამბავია და შეფასებაზე შევეცდებით რომ კიდე ერთი შეხვედრა გავაკეთოთ სოლოზე და აი ამ იმაზე თქვენც იცით რა არის თქვენი აზრებიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში აი შეფასებასთან დაკავშირებით. აი რა შეთავაზებები გექნებათ, რამდენად რეალისტური ამ მოსწავლეებზე დაკვირვებით ინფორმაციით. ქალბატონო ბუბა. ია. მაინტერესებს მე შემაჯამებლები, ჩვენ ხო ძირითადად გვაქვს წელი სემესტრი 2. მე ზოგიერთ სემესტრში ერთი თემატური ბლოკების მიხედვით. შემაჯამებელიც რომ გავაკეთოთ და კომპლექსურიც. ეხლა კომპლექსურში ვიცით რომ სოლო ტაქსონომიით ფასდება. თითოეული განავითარებელია, ხო? დიახ, მაგრამ ვერ ჩავწერთ ჩვენ ამას ჟურნალში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის კომენტარების სახით. მაგრამ მე მაინტერესებს ეს შემაჯამებელი, როდის უნდა გარდაიქმნას კომპლექსურად? ანუ აი ესენი რომ გავაკეთოთ შემაჯამებლით, რამე შეცდომას ხომ არ დაუშვებთ ჩვენ? იმიტომ რომ აი ეხლა რამე სხვა კითხვას სვამთ, ვიდრე აქამდე ვილაპარაკე. ანუ გონია რომ ამაზე უკვე ვისაუბრე და რამე სხვა რა კურსს ამბობთ თუ მე ვერ ხვდები რას არა შემაჯამებელი რომ დავწეროთ რამე შეცდომა ხო არ იქნება თქო კომპლექსური რომ აღარ შევადგინოთ და აღარ დავაწერინოთ ბავშვებს კომპლექსური დააწერინოთ ბავშვებს რაღაცას მე მგონი ბატონო ბუბა ეს ონლაინ შეფასებაში დათვლილი არის შემაჯამებელი შეფასების გრაფა მე მგონი ამაზე გათვალისწინებული ლაპარაკი და კომპლექსურიც არა გამოვტოვოთ ჩვენ გამოვტოვოთ საერთოდ გვითითებს რომ შეფასებას რაღაც აკლია ბავშვისთვის და ჯერჯერობით აი ეს სქემა რაც არის ამ ონლაინ რეჟიში შეფასების წლის ბოლოს თუ თემა მითითებული გვაქვს და განმავითარებელ შეფასებას ერთ ეს აუცილებლად იწერება მაგრამ იმ შემაჯამებლის შეტანასაც გთხოვს ჟურნალი
amas gekitkhvat mimgoni di akha imiton chota gauqolnat avart rodis shemajamebeli unda davtserot rodis kompleksuri ai gauqolnat avart imiton ro tseganats tvit am kalbatonmat tkva ro kompleksushi vitsit ro solo taksonomiit vafaset anu komentarebit shemajamebeli autsleblat gamsazgvelit unda ikos anu mashi bevri mogvicers tven bevri კომპლექსურისა და შემაჯამებლის გაკეთება თუ როგორ გავაკეთოთ უკვე ცოტა გაურკვეველად ავართ როდის შემაჯამებელი უნდა დავაწერინოთ როდის კომპლექსური შეიძლება ამ საკითხს გინდა თუ არა შემაჯამებელი და დავაწერინოთ კომპლექსური აი რატო წერის სახით ეს ერთი მეორეც ერთი აკეთებობა უკაცრავად მე გაწყვეტინებთ და მე მაქვს აი ზუსტად ამ საკითხთან კომპლექსის რო ვაკეთებ ხო მაგალთად ერთ-ერთ კომპლექსურს შევარჩევ და შემაჯამებელი ნიშნებითაც ვაფასებ განსაზღვრელითაც ეს შეცდომა ხომ არ არის აი განსაზღვრელი იახ და იმასაც დონე ვიხედით რა თქმა უნდა კომენტარსაც გავაკეთებ ხო პროტაქსომიტი ხო და ერთ თქვი კომპლექსური ისეთი კომპლექსურია იახ რო ამით რაღაცას აჯამებ და ამ ხუთას გამოვიტანეს სწორედ ეს რო რამდენად თვლით რო ყველა ეს შედეგი დამუშავდა იმ თემაში შეიძლება ორი თემის კომპლექსურის მერე რაღაცა მოიფიქროთ და ეს იყოს ანალიზის ტიპის რაღაცაც და პრაქტიკული სამუშაოც ანუ ხშირად არის რომ აი სიტყვაზე პლაკატი რო გავაკეთებინო ან რაღაცა იქ ანალიზის მომენტი ხო არ არის და შეიძლება ერთ თემაში ესეთი კომპლექსური იყოს მეორე თემაში ისეთი და მერე რაღაცა ისეთი დავალება მოვიფიქრო რომ უფრო გლობალურად შევძლებ შეჯამებას ამ მოსწავლის მიღწევის გაძლევ აი ახლა გავაკეთე ზუსტად მასეთი უკაცრავად რო ჩაგეჭერით მეცხრე კლასელებთან მე 20 საუკუნის მიმდინარეობები გავიარეთ გარემო და ხელოვნებაში და ბოლოს ნუ მათი შესაძლებლობებიდან გამომდინარე რა თქმა უნდა მივეცი ასეთი მოხსენებასავით წაირჩიეთ ერთ-ერთი მიმდინარეობა და წარმოადგენთ მასზე მოხსენება და თან დაურთეთ იმ მიმდინარეობის სტილში შესრულებული პრაქტიკული ნამუშევარი ესეთი დავალება მივეცი და იბატონო ან რაღაცა იბატონო კი პრაქტიკული ჩანდა და თეორიული ეს რუსურაც დიახ კი ეს თამაშის ყველა შედეგია აი სახელმა და აი მაგის მომიდო და მე შეstomა მეგონია რა ასე ვაკეთებ მეც ამიტომ მაგრამ მე 10 ღია კითხვით მაინც ტესტირება პატარა მთლიანი თემის ფარგლებში მაინც ჩაუტარე ნუ შემ განსაზღვრელის დასაწერად ხო და განსაზღვრელი აი რატო არ არის ის რაც უკვე თქვით თქვენ ამედურში შუაზური გამოდგებოდა ეს ნაბიჯი თქვენა დავალებაც მიეცით რომ რაღაც ნაშრომი უნდა წარმოედგინა და ილუსტრირება გაეკეთებინათ იმ ნაშრომში ზუსტად ისეთი ჩამოგეყალიბებინათ ის პირობა დავალების რომ აი ეს რაღაც ღია კითხვები მივეციო აი იმ კითხვებზე პასუხი იგულისხმებოდეთ რომ ბავშვ იმ ნაშრომის დაწერა ისე არ შეეძლოს რომ იმ კითხვებზე პასუხი არ გასცეს და დავთავაზე აი გასაგებია ნახეთ მე ხო არა მე ხო მიმდინარეობები არჩევით მივეცი. არა, იმათა ხო არჩიეს, თქვა ერთმა აიჩია ერთი, მაგრამ მე ყველა მიმდინარეობაზე რომ საერთო წარმოდგენა ქონოდათ, ძალიან მარტივი 10 კითხვა ჩამოუწერე რომ იმ მიმდინარეობის გარდა სხვა რამეზეც ქონოდა წარმოდგენა და წარმოედგინა, ანუ შემაჯამებლის სახით. რაიმე რთული დავალება ნამდვილად არ ყოფილა, უბრალოდ განვლილი ეტაპების შესაჯამებლად. აი, ხო აირჩია თქვა ექსპრესიონიზმი. ან შეადარე დაუშვათ შენ. კი, კი ბატონო. მიმდინარეობა რომელი დიფერენცირების პრინციპით მასეც განმომარტე, რომ ან შეადარე, ან წარმოადგინე და მე უბრალოდ ბოლოს მაინც მთელი 6 მიმდინარეობის შესახებ ეს ძალიან მარტივი კითხვები რომ რა მხატვრული ხერხი ახასიათებს, როდის გაჩნდა, სად გაჩნდა, ძალიან მარტივი ღია კითხვებით დავა ასე რომ ვთქვათ საკონტროლო სავით გავიარეთ ეს თემა. ბლოკი და აი საკონტროლო რამდენად ის არის რაც გვინდა. არა, საკონტროლო უბრალოდ საკონტროლო თავარი რა. არა, არა, ის საკონტროლო ტერმინი არ მიგულისყია, საკონტროლო გასროლა სავით. გასწავლით ამ ყველაფერს, რომ უბრალოდ ამ ეპოქის სტილი და მიმდინარეობის ხატრული მახასიათებელი იყოს. კი, კი, კი ბატონო. აღმენთ იწოდეს
კი ბატონო, აი მაგრიგულისმა, კი, კი, აი იყო ზუსტად მიზანი. ვისი საშუალებითაც შეძლებთ შეამოწმოთ ის რაც თქვენ ასწავლეთ, კი, რაც ასწავლეთ, ეგ არის თქვენი შეფასება. კი ბატონო. ხელი აქ აწეული ის თუ დარჩა. მე მინდა რაღაც გითხრათ, პირველ რიგში სალამებით ქალბატონო ბუბა და მოგიკითხავ დიდი სიყვარულით. გამარჯობა ბატონო. ესა მე მაგალითად ესე ვაკეთებ მეცხრე კლასში, იმიტომ რომ მეცხრე კლასში როცა შევედი, ახალი შესული ვარ და თითქმის არაფერს არ აკეთებდი და გავლილ თემაზე, მაგალითად ეხა მიმდინარეობებს რომ გავდივარ, გავიარე ექსპრესიონიზმი, მე გავდივარ შემდეგ სიტყვაზე კუბიკს, აუცილებლად ყველა გაკვეთილზე ვცდილობ ხოლმე რომ პატარა ის დავაწერინო ხოლმე, აი წინა მიმდინარეობა შეადაროს ამას, ანუ რა განსხვავება, რითი გამოირჩევა ხატული მახასიათებლები და ისინი რომ დამიწერონ და რაღაცა უფრო მეტად ჩართულები გახდნენ და აი რა მაინტერესებს ისე ხა გამიჩნდა ესეთი კითხვა. რამე ნიმუშს აძლევ და ის ნიმუში უნდა აღწეროს თუ უბრალოდ? არა, ნიმუშს ვადლებ წიგნიდან აუცილებლად. წიგნებში ხო არის ილუსტრაციები, მით უმეტეს მეცხრე კლასის. მოდი, მიმდინარეობა კი არ უნდა აგიღწეროს, იმიტომ რომ ეგ ნიშნავს, რომ შეიძლება დაიზუთხოს, ხო? ანუ იმ მიმდინარეობის ნიმუში უნდა მისცე და ის ნიმუში ანალიზი გაგიკეთო. კი, ზუსტად მაგას ვაკეთებ, ანუ ნიმუშს ვაძლევ ორი სხვადასხვა მიმდინარეობიდან, ოღონდ თუ მე კი არ უთითებ რომელი რომელია, თვითონ უნდა დამიწერო. ეს შეიძლება ეგ დამატებით კითხო რომ დაუშვათ, აი რა იყო ამის წინა პირობა, ან რა გავლენების რაღაცა, ან ფაქტორი რა იყო, ან რაღაც, ანუ კი, კი, აი ზუსტად ეგრე ვაკეთებ. ეს მახასიათებლები სიტყვაზე რა. უფრო პასუხისგებლობის გზნობა და ის გაუჩნდათ მეტი საგნის მიმართ და აი მე ვფიქრობ, რომ კარგი შედეგი. ან მოტივაციისთვის შეიძლება, ეხა სახელმძღვანელოებში არის ხოლმე რაღაც საინტერესო, რაღაც აი ეგეც შეიძლება იმას და ეგეთი ისინი საინტერესო მომენტები უფრო შეიძლება ამახსოვრებინებს იმიმებს, ანუ ყველა ხრიკი უნდა ვიხმაროთ მასწავლებლებმა, რომ მოსწავლეებს გავუღვივოთ ეს мотиваცია, ჩავრთოთ ინტერესი. აი ამას წინათ ერთ-ერთი ჩემი სტუდენტი მე უნდა, აი ვერაფრით ვერ დავაინტერესე კარავაჯოთი. მერვე თუ მეცხრე კლასი და ვერ დაინტერესე, რატო უნდა დაინტერესდეს კარავაჯოთი, ხო? აი ესე რო ავიღოთ. და შენ რა გააკეთე იმისთვის, რომ დაინტერესებულიყო? ანუ თუ მოსწავლეს რაღაცნაირად თავის ინტერესთან ეს ყველაფერი არ დააკავშირა, არც მე არ მაინტერესებს კარავაჯო. ალბათ მითხარით, რატო უნდა მაინტერესებდეს კარავაჯო? აი მასწავლებლის მთელი გონება მაკეთკენ უნდა მიდიოდეს, როგორ დავაინტერესო, რა კაუჭი წამოვდო, რომ რაღაცა დაინტერესდეს. აი რა პარალელი გავალო მის დღევანდელობასთან, მის ინტერესების სფეროსთან. აი ეგენია მოსაძებნი. პირველ რიგში რომ ემოციურია. მეორე რიგში ის რომ არის ჯერ ახალგაზრდა გარდაიცვალა და არ მაინტერესებს კარავაჯო რომ ემოციურია, არ მაინტერესებს, დამაინტერესებს. რომ მე რა რომ ის ემოციურია. რომ შემოიტანა სწორედ ის ემოცია, ის თავისი განცდები და თავისი გაბრაზება, ასე დაგვაქვია. კარავაჯოს ცხოვრება ძალიან საინტერესო და დამაინტრიგებელი. ოღონდ ნუ ბავშვის ასაკთან მიმართებით უნდა გაიცხრილოს ეს ყველაფერი და როგორი ვაკეთებ ამ ყველაფერს იმას აუგზავნებ. ხო, ძალიან ბევრი ლექციებია, ძალიან ბევრი ლექციებია, შეგიძლიათ მოისმინოთ ჩვენს ამ აი ეს ხელოვნების ჯგუფი რო გვაქვს, იქ არის ეს ლექციები ატვირთული, გიაბუღაძის ლექციებიც არის, ძალიან საინტერესო წყება. არავაჯო შესახებ ხოშტარიას ლექციებიც არის და აიქ არის როგორი ხმლით რო დაშნით რო დადიო და მოკლედ ძალიან საინტერესო და შეიძლება აი მისი ესე თქვა და ცხოვრების ისეულ მომენტების რო ესეთი ესეთი აფექტური იყო, მოჩუბარი იყო, ესეთი რაღაც აი მაგიდან უნდა აი ეს ყველაფერი ამაში როგორ ვაკავშირებ მოსწავლესთან, ხო? ყოფილი ხარ გაბრაზებული. მოდი აბა ბრას როგორ დახატავდი? აბა მოდი, აი მარტო ფერით გადმოეცი ბრაზი. მოდი მარტო ლაქებით გადმოეცი. მოდი აი როგორც გინდა ისე გადმოეცი და მე აი ამითი რომ დავაინტერესებდა რაღაცა გემოს გაუსინჯავს.
brazi mekneba tema sitqvaze marto aragatsa da mere ukve karavajo damamakhsovdeba tavis tavet izira karavajo amanamze arma interesebs chemtan unda daakavshiro ai chem interestan dzapi gaaba mere ki batono mere rats ginda machvene ukve საინტერესო კუთხით უყურებ რაღაცების აღმოჩენას ვწდილობ იქა. აბა ეს როგორ გადმოსცე, აბა მე როგორ გადმოვცე და ასე და ასე. Ну, ეს ყველაფერი არის ხრიკები და სტრატეგიები. მე მაგალითად თანამედროვეს მივცემდი, კარავაჯოს დავაინტერესებდი. ნაპოლში მოთამაშე, კვარაცხელიასთან შედარება რო გააკეთეს, ნამდვილი კარავაჯო, რატომ კარავაჯო? Ibatono, gadasarevia. Ai de aici. Talian dava interese baușebi. Talian s-a interesat de ce baușebi ro interese bia. Mere ჩვენც ფრთები გვესკმება და მილიონ საინტერესო რაღაცებს ვიფიქრებ ხოლმე. Ibatono. Კარგით, მე მგონი რაღაცა დღეს დავაშროთ უკვე. Da, s-a interesat o თქვენთან შეხვედრა, დიდი მადლობა რომ ამდენი ხანი გაგვიძელით. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ, კალბატონო. მადლობა თქვენ. მადლობა და ნახვა. დიდი მადლობა. ესე ის ბოლოს შეკითხვა შეიძლება? აი სად გავიგებ და როდი ეს ჩანაწერი სად დაიდება? ეს ჩანაწერი ისეთები ვილაპარაკე რომ აღარ მინდა რომ დაიდოს. საერთოდ აღარ მინდა რომ დაიდოს. Არა, ყოველ შემთხვევაში ხო, არა, ნუ კარგი, კარგი, ხო. არ ვიცი. არა, ნამდვილად დაიდება, ნამდვილად დაიდება, ასე ჩვენ ამას არ საზღურავთ, რაღაც საერთო სივრცეა, რომლის შესახებაც ინფორმაციას მოგაწვია. რომელი სივრცე ბძანეთ, დიახ. კალბატონო, ეკა, ისევ ამ ჩვენს ჯგუფში, ვინც გესწრებოდით თიმში, ჩვენს ჯგუფში რომ პირდაპირ შემოვიდეს, რომ შემოსაზრდოთ, მართლა თუ სხვა ვინმეს ის არ იყოს რაღაცა და ძალიან საინტერესო შეხვედრა ჰქონდა ღმერთმანი, მე ის რაღაცა წუთები რომ დამაკდა, გვიან რომ შემოვედი, იმას დარდო თორემ. არა, არა, ხუმრობ, ეს ოფიციალური შეხვედრაა და დაიდება, რა თქმა უნდა, უბრალოდ ძალიან შინაურული იყო და არ ვიცი. Mere უკეთესია, მადლობა, მადლობა, გაიხარეთ, გაიხარეთ, ძალიან საყოფილი ვარ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ, კალბატონო. ხელოვნების მასწავლებლებო, გაერთიანდით და დიდი მადლობა. საქართველო. რომ დავემატოთ იმ ჯგუფს. დიდი მადლობა, კარგად დაანდებოდეთ. ნახვალიდე გიმომავთ ყველა, კალბატონებო დედის დღეს. მომავალ დღეს რო მარტო ბედნიერება ილოცავ დედის დღეს ყველა ახლობით როდის იქნება შემდეგი შეხვედრა? იცით რა, ეს განსაზღვრავთ, ჩვენ არ ვსაზღვრავთ ამას და ალბათ უფრო შეფასებაზე და შეგიძლიათ რაღაც კითხვებიც გამოაგზავნოთ უფრო თუ რამე დარჩა დღეს კიდე. ჩაინიშნე შეკითხვები და დიდი მადლობა, მადლობა დიდი თქვენთან ავლებაზე, თუ დაგვეხმარებით, უერთდებით. პროექტი კლასში, ხელობდიათ. ფათაშორის ეს ჩანაწერი გაკეთებული გვაქვს მედანიკოს და იმ რეფორმის იმაში არის ჩაწერილია ეს ისა. ანუ პროექტებზე ბევრი შეკითხვა იყო და სილაგაძეს და ხო, ხალბატონო, ბუბა, სილაგაძეს და ხო, და პროექტებზეა ზუსტად და. ძალიან დაგვადგება 10 კლასში პროექტებით სწავლებასთან დაკავშირებით. ხო და არის ეგ ჩანაწერი, ეკა სად უნდა იყოს? ეს არის აი ზოგადი განათლების რეფორმა რომ არის, ხო? სამინისტროს საიტია. აი სამინისტროს Facebook გვერდი. აი იქ ამის შესახებ არის ინფორმაციები ხოლმე. ტელესკოლა კი არა, რა ქვია მაგას, ხო, საუბრები. აი აღარ მახსოვს. ანუ სულ მუდმივად ხდებენ ხოლმე. მაგ პროექტებზე არის ჩანაწერი და მოიძიეთ და ნახეთ და თუ კიდე რამე დარჩა გასარკვევი, მე შეხვედრაზე კიდე განვიხილოთ.
Ახლა დავამატებ, რომ ამ პროექტების სახელმძღვანელო ვინც დაწერა, იმ ავტორებსაც ჰქონდათ შეხვედრები და სავარაუდოდ იმათ აქვთ კიდევაც სადღაც ატვირთული. შეიძლება. აი ეგეთ შეგიძლიათ რომ მოიძიოთ. მე ვიცი რომ აქტიურად იყვნენ. კი, ეგრა ნამდვილად ვესწრებოდით და ძალიან კაი შეგაჩერდა. ისინი ცოტა სხვა კუთხით შეგახედებენ. მეთოდური გაგვაჩნდა და ამით ვისარგებლეთ და თითო პროექტი გავაკეთეთ. მეორე სემესტრს გეგმავთ კიდევ და ძალიან დაგვეხმარა რომ საერთო მუშაობა ქონდა ზოგიერთ მასწავლებელს ამ არჩევითი საგნები რომ იყო კიდევ იქაც არ ქონდა ასეთი მეთოდური ციგნი მაგრამ ჩვენ ქონდა ხელოვნების მასწავლებლებს მადლობა თქვენ ამისთვის და ახლა ციგნიც გამოუშვეს და მე მგონი მეათე კლასელები იმუშავებენ პროექტებით სწავლება რო არის ხელოვნებაში სახელმძღვანელოთი და მასწავლებელსაც გაუადვილდება მე მგონი არა მაგას იფი აქ მიღებული და ძალიან დიდი სამუშაო ჩატარებული სექტემბრიდან იყო ნეფა ეს გაჩნავათ მოსწავლეების წიგნი გამოვიდა არა არა მასწავლეების ხელოვნების მასწავლეების წიგნია მოსწავლეებისთვისაც არის განკუთვნილი ანუ ელექტრონული ვერსია რამდენადაც მე ვიცი მაგრამ ეს აი ერთი კომპლექსური წიგნია მოკლედ გაწერილია სცენარების დონეზე კი ვიცი არა მეც გავაკეთე ერთი პროექტი წინა სემესტრში რომელი ავტორიც არის ეს წიგნი რომელზეც საუბრობთ ეს არის კლიოს გამოჩენილობა. კლიოს გამო კლდიაშვილი ღაღანიძე. რაღელი ზე ღაღაძია. თვითონ დიდი მადლობა, კარგად ძანდებოდეთ. ნახვამდის. კარგად ძანდებოდეთ, ნახვამდის. დიდი მადლობა, ქალბატონო ბუბა, ძალიან დიდი. ქალბატონო ეკა, ყოველდღე დღეს გილოცავთ დედის დღეს ყოველას. ესევე, ესევე. ერთი გაიჩენოთ ყველა დედებს. მადლობა, ნახვამდის. Ah, I'm sorry.